მეღვიძება დილას და ვერ გზნობ ტერფებს. უცებ გავიხედე და ვიხდი რომ ვერ ხედავ ცალი-თვალი თითქმის ვერაფერს რა. კოორდინაციამ დამერღვა და შევდიოდი მოსახვევში, ვეტაკებოდი კედელს. და ჩავთვალე რომ ზედმეტი მომივიდა. მთელი თბილისის მასშტაბით ვინც მიცნობდა და ვინც არ მიცნობდა, იცოდა ჩემი დიაგნოზი ჩემს გარდა. ადამიანი იგებს რომ აქვს ისეთი დიაგნოზი, რომლის განკურნებაც ჯერ არ არსებობს, რომელიც აქვს მოსახლეობის მხოლოდ 0.04%-ზე ნაკლებს. ვიკეთებ ნემს, რომელიც რეაქციაც არის დაახლოებით 38-39 სიცხე. ვთხოვდი ჩემ ცოლს რომ დამაჯექი, იმიტომ რომ ლოგინზე დავხტივა რა და კანკალისგან. ხო, კანკალისგან. ამაგარ გოგოს მოუნდება ასეთ დიაგნოზიან ადამიანთან ცხოვრება. ოდესმე ესეთი ეჭვი გაგჩენია? ან შიში რომ დაკარგავ იმ საყვარელ ადამიანს? ანდახან ცხოვრებაში ყველაზე დიდი გამარჯვება მწვერვალებზე ასვლა კი არა, დილით ლოგინიდან ადგომა. წინ მიზის ადამიანი, რომელმაც თავისი დიაგნოზი გაიგო 21 წლის ასაკში. დიაგნოზი, რომელიც ბევრ ადამიანს ცხოვრების დასასრული გონია. მან კი ეს დიაგნოზი აქცია თავისი განვითარების, გამარჯვების, წარმატების ფორმულად. დღეს სტუდიაში მყავს გივი გიორგაძე, ჩემი მეგობარი ადამიანი, რომლის ცხოვრებაც ჩემთვის და დარწმუნებული ვარ ბევრი ადამიანისთვის შთაგონების წყაროა და მადლობა გივიკო რომ დამთანხმდი აი ესეთი გულწრფელობის პოდკასტში მონაწილეობის მიღებაზე, რომლის მიზანია ღიად ვისაუბროთ ტკივილებზე, სისუსტეებზე, მათ შორის გამარჯვებებზე და ყოველთვის შეგიძლია მიპასუხო რომ ამ თემაზე საუბარი არ მინდა, იმიტომ რომ მე ვეცდები დავსვა ცოტათი რთული კითხვები, მეტიც შეგვიძლია ამოვჭრათ ხოლმე, იმიტომ რომ სხვანაირად აი ამ გულწრფელობის გარემოს მიღწევა ამ სტუდიაში გამიჭირდება და დავიწყოთ. დავიწყოთ. მადლობა რომ დამიძახე, მომიწვიე და ასე შემდეგ. აი პირდაპირ დავიწყებ. დავაი. შეგიძლია გაიხსენო ის მომენტი, როცა გაიგე შენი დიაგნოზის შესახებ, რა დიაგნოზი იყო და რა ემოცია ჰქონდა მაგ დროს. და ეგ მაგარი სასწაულო მომენტია. ეგ მომენტი იყო, როდესაც შენ გვერდზე მაგიდაზე იჯექი ოფისში და მე ვიჯექი შესაბამისად რაღაც მაგიდაზე და უამრავი ინტერნეტის პირობებში, რომელიც ჰქონდა იმ კომპანიაში მეც და შენც და საოცრად ჩქარი ინტერნეტი და არ ვიცოდით როგორ გამოგვეყენებინა ეს საოცრად ჩქარი ინტერნეტი, უცებ დამარტყარო, უი, ჩემი წამალი ერთი დავგუგლო, ერთი რაშვება თქო და დავგუგლე წამალი და აღმოვაჩინე, რომ ეს წამალი არის მარტო მრავლობითი სკლეროზის სამკურნალო და არ არის იმისთვის, რაც მე მითხრეს რომ ჭირს. ასე მარტივად გავიგე შენგან ზუსტად 3 მეტრში ჩემი დიაგნოზის შესახებ. მაგრამ სანამდე წამლამდე მივიდოდა საქმე როგორ იყო? რატო სვავდი ამ წამალს? არ სვამდი, ვიკეთებდი, ანუ ინიექცია, სმარო ყოფილიყო რა გიჭირს. მანამდე იყო ისტორია რომ უყო ესე მარტივად. ახალი წლის დღეები, იანვარი 6, 7, 8, რა ვიცი, რაღაც ეგეთი. და მოგეხსენებათ და ფრიად მიყვარდა KP-ის პროცესი. შესაბამისად, ახალი წელი ჩავატარე როგორც მეკადრებოდა და დილი მეღვიძება დილას და ვერ გზნობ, ვერ გზნობ უკიდეგანო დაბუჟებული მაქვს, მოდი ესე ვთქვა, ხო ვერ გზნობ ცოტა სხვა რამეს ნიშნავს კიდე. უკიდეგანო დაბუჟებული მაქვს ტერფები, კოჭს ქვემოთ ფეხები. იმ დონეზე რომ დგამ, ვერ ხვდები დავდგი თუ არ დავდგი, უბრალოდ რო არ ვიქცევი, ხვდები რომ ესე იგი დავდგი რა. და ჩავთვალე რომ ზედმეტი მომივიდა. ნამეტანი გულით ვიქეიფე რა. და ამ რწმენით, მეთქი გადამივლის რა, გამოვალ რა, ეხა ესე საგამდე ვიქნები ეს. მართლაც გამიარა ერთ კვირაში ძალიან წყნარად და მშვიდად გამიარა. ხო ვამბობდი თქვი. მაგრამ ერთ კვირაში დაბრუნდა ხელების დაბუჟება. თავის ფეხებიანა. მარტო ფეხები კი არა, ძმაკაცი მოვიყვანა და ხელების დაბუჟება დაბრუნდა რა და მანდ უკვე ჩემთვის დავიწყე ფიქრო, აი რა შეიძლება ლოგიკურად იყოს რა და ყველაზე ახლოს სადაც ჩემი ლოგიკით, რატო ჩავთვალე რომ მქონდა სამედიცინო ლოგიკა გაუგებარია. და უბრალოდ ჩავთვალე რომ რა შეიძლება ყოფილიყო გარდა მისი ვენებისა. და ავიჩემე რომ თუ ვინმე უნდა ვნახო, პირველ რიგში უნდა ვნახო ანგიოლოგი. და იმ კომპანიაში რომელშიც მაშინ მუშაობდი და რომელშიც მე ერთად მუშაობდით, ყავდა
ძალიან კარგი ადამიანი, რომელიც იყო პროფესიით ექიმი და რომელსაც უცხარი რომ ანუ ესეთი აბავია, ფეხები აქ დაბუჟებული და ანგიოლოგის ნახვა მინდა, ვინმე ახლობელი ანგიოლოგი ხო არ ყავს. რა დეტალებში ხოვი ისტორიას. ხო, იმან წამიყვანა შესაბამისად თავის ნაცნობ მეგობარ ანგიოლოგთან, რომელმაც გამჩნია და მითხრა, რომ ჩემი პაციენტი შენ არ ხარო. ოღონდ არ უთქვამს რისი პაციენტი ვარ, ანუ უბრალოდ მითხრა, რომ საერთოდ არაფერში შუაში არ ხარ, ჩემთანო რა. ანუ კიდე რამოდენიმე თვე ყოყმაში, ჭოჭმაში, ოღონდ ეს ფეხები კვლავ დაბუჟებულია და ხელებიც დაბუჟებულია რა. და ნუ მოკლედ ნამეტანი შევწუხდი რა. და სახში ვთქვი რომ მეთქი რაღაცა ეგეთი ამბავი მაქვს რა. და ესე დავიწყეთ კვლევა რა შეიძლება იყოს რა. და აი აქ ვთქვათ გამოგვადგა ჩემის ექიმობა და პრინციპში პირველივე ჯერზე მივედით ნევროლოგთან რა. თან რომელმაც ძალიან მალე სინამდვილეში ხალხო ნანამ გამოიტანა ეს დასკვნა, რომ ესეა მრავლობის სკლეროზია, თავის MRI-ზე გაშვებები, თავის რაღაც საოცარი პროცედურების კეთებები და მოკლედ გამოიტანა ეს დასკვნა, რომ მრავლობითია, მაგრამ ეს მე არავინ არ მითხრეს. იცი მესმის იდეაში ეხა რო უყურებ, რო ფიქრობ რატო არ მითხრეს, იმათ ანუ ჩემი ოჯახის, ჩემი მეუღლის და ჩემის და მამაჩემის ლოგიკა მესმის. დიდი ალბათობით ყოველთვის ეგრე მინდა მჯეროდეს, რომ რეაქცია იქნებოდა იგივე, რაც მქონდა 1 წლის მერე, ნაკლებად სავარაუდოა, რომ რამე განსაკუთრებული შეეცვა, მაგრამ მესმის რატო არ მითხრეს. ხოჭოს უცნაური ისაა, რომ ეგ დაავადება თვითონ ვიცოდი და ვიცოდი ჩვენი საერთო ნაცნობიდან გამომდინარე რა. არ ვახსენებ საერთო ნაცნობს, მაგრამ ვიცოდი ჩვენი საერთო ნაცნობიდან გამომდინარე და ვიცოდი, რომ ურთული რაღაცა იყო და შეიძლება მაგიტო არ მითხრეს, რომ გაგონილი აქვს გვისაუბრი ამ თემაზე და არის ნერვიულოს და ასე შემდეგ რა. მოკლედ 1 წელი თელმა თბილისმა იცოდა. თელმა თბილისმა რო ამბობ ისე გამომდის თქო თბილისი მიცნობდა, მაგრამ თელი თბილისის მასშტაბით ვინც მიცნობდა და ვინც არ მიცნობდა, ანუ ვინც შემშობლებს იცნობდა, იცოდა ჩემი დიაგნოზი, ჩემს გარდა. და ჩემს კომპანიაში, იმ კომპანიაში, რომელსაც მუშაობდი, ყველა, რა თქმა უნდა, იცოდა დიაგნოზი და ყველა ერთხმად ასე ვთქვათ, დისციპლინირებულად, აი ერთი იმისი ქართულად როგორაა ნამიოკი. ერთი მინიშნება არ მოუციათ 1 წლის განმავლობაში, რომ მე რამე მეეჭვა ან რაღაც დაუფიქრებული. ხო და ნუ როგორ გავიგე, ეგ მოუყევი რა, რომ გადავედი იმ კომპანიაში, სადაც მე და შენ გავიცანეთ ერთმანეთი, მართლა იქიდან გამომდინარე, რომ ბევრი უფასო ინტერნეტი მქონდა საოცარი სიჩქარით, რაღაცა ხომ დამეკეთებინა, იმიტომ რომ არ მქონდა ძალიან აქტიური სამუშაო დღე, რადგან სტარტაპი იყო და ვიქოქებოდით. და ეგ ამიშთა სრული რომ მეთქი ეს წამალი რაც დამინიშნეს რომ მოიც 2 დღეში. შენ რა გეგოდა რომ რა დიაგნოზი ქონდა? რაც მითხრეს ის, ანუ იცი რა, ერთი ვისამაქ, კარგი თვისება, ძალიან არ მიჩნდება ეჭვი რომ ვიღაცა რაღაცას მატყუებს. ზოგადად არ მიჩნდება ეგ ეჭვი. ხა მით უმეტეს არ მიჩნდება ეჭვი რომ მატყუებს და ეჩემი მატყუებს, ჩემი ცოლი და მატყუებს მამაჩემი, საერთოდ არ მიჩნდება ეგ ეჭვი. არანაირი პრობლემა არ მქონდა რომ დამეჯერებინა ის რაც მითხრეს, იმიტომ რომ საკმაოდ ჯერჯერობით ის დიაგნოზი თვითონ ძალიან გავს, ძალიან გავს სიმპტომატურად, ანუ გულისხმობ არა, ანუ გარეგან სიმპტომატიკას გულისხმობ, ძალიან გავს მრავლობის სკლეროზს. დანადვილია, ანუ არ არის პრობლემა რომ დაიჯერო რა. ხო და ჯერ ეგ გადავამოწმე ჩემი სიმპტომები ამ ინტერნეტში ნახე რომ ხო კი ნამდვილად ეგ მაგ და მეთქი აბა ეს წამალი როგორი ეფექტი აქვს ამ ჩემ დაავადებას და ეს რეაქცია რო ხედავ გაფანტულ სკლეროზს როგორც შენს დაავადებას და მე მაყურებელს უნდა ვუთხრა რომ გაფანტული სკლეროზი ვინც არ იცის ძალიან ბევრს გონია ხოლმე რომ არის სკლეროზი. სინამდვილეში ეს არის ავტოიმუნური დაავადება რომელიც უტევს შენს ნერვულ უჯრედებს ჩვენს ნეირონებს შემოკრული აქვს გარშემო დამცავი ფენა რომელიც სიგნალის გადაცემას ასწრაფებს და ეს დამცავი ფენა ფუჭდება, ზიანდება და ტვინი ვეღარ აგზავნის სწრაფად სიგნალებს სხეულის სხვა
უბნებში და ამიტომაც ნელ-ნელა იწყება მოტორიკის შეზღუდვა და სხვა შეზღუდვები, იმიტომ რომ ტვინი ვეღარ აკონტროლებს კარგად სხეულს. ეს არის გაფანტული მრავლობითი სკლეროზი და იგებ რომ აი ასეთი ტიპის დაავადება გაქვს. მაშინ როცა გეგონა რომ სხვა დაავადება გაქვს, რასაც ყვები ზიხარ ოფისში და რა რეაქცია გაქვს ამ დროს? შიგნიდან. ეხლა ჯერ ვიტყვის რო აღწერე ეხლა ეს გაფანტული სხვა შორის ამ ბოლო დროს გადავწყვიტე რომ გაფანტულს აღარ ვეძახი მრავლობით. იმიტომ რომ გაფანტული რაღაც არასერიოზული სახელია რა, ანუ ესე ჯიგრული ჩემი ძმა გაფანტული და მრავლობით რაღაც ესეთია დასტოენი სახელი. ხო, multiple sclerosis ესე ქვია ინგლისურად. არა, იდეაში ქართულადაც ეგრე ქვია, რუსულადაც ეგრე ქვია, რუსულადაც ეს რასიანი არის ზედმეტ სახელი ვათ რა, იმიტომ რომ множественная იქაც იდეაში რა და არ ვიცი რატომ ესე რატო ავითვისე და მომწონდა, მოკლედ ძალიან კარგი აისბრეიკერი სახელია გაფანტული და ბევრი სასწავლო რაღაცის მოგონება შეიძლება და კარგი იყო. და ეხა ესე მრავლობითი. ასაკთან ერთად დავსერიოზდი. რეაქცია მქონდა ის რომ რა საინტერესოა. ოღონდ აი არ ვიცი მართლა 20 და რამდენი წელი 23 წლის წინ იყო და ეხა ცოტა ის იქნება უცნაური იქნება რომ ამტკიცო რომ ნამდვილად ეგ იყო ტვინში რეაქცია, იმიტომ რომ ეს ხო გამოხატული რეაქციაზე არ ვსაუბრობთ, რა ვიფიქრე. ნუ ალბათ არასერიოზულია რომ ამტკიცო რომ ნამდვილად ეგ ვიფიქრე, მაგრამ რადგან არ მახსოვს რაღაცა უფრო მძაფრი და რადგან ვიცნობ ჩემ თავს ასე თუ ისე ნორმალურად, დიდი ალბათობით ვიფიქრე, რა საინტერესოა. მაგრამ მაგის გაგრძელება არის უფრო საინტერესო, სახში რომ მოვედი, მე ხო არ ვიცი რომ ყველაფერი იცის ჩემს გარდა, ხო იცი? თელ სამყაროში მე ვარ ერთი სიბნელეში. მოვედი სახში და ძალიან ესე ჯიგრულად ანუკის ვეუნები ისე. ანუკი? ჩემი ცოლი. ვეუნები რომ ასე ხარ მე მგონი მე გაფანტული სკლეროზი მაგ და აი ანუკის სახე წაეშალა, ოღონდ არ იმჩნევს მაგრად. იმდენად არ იმჩნევს რომ ვერც მივხვდი. და ამ დროს ანუკის ძმა იყო ოთახში რა. ის ეგრევე ის მოტვინა ეგრევე რა ხდებოდა და გავარდა ეგრევე და ანუკის დედას ჩემს დედს ეუბნება რომ კივიკომ გაიგო. ყველაფერი მოკლედ ესე გავიგე რომ მე ვარ ერთადერთი სრულიად იმაში სიბნელეში მთელ სამყაროში. ამაზე ქონდა რამე რეაქცია რომ რატო დამიმალეთ ერთი წელი რა ტყუილში მაცხოვრეთ თუ? აი ეგეც ტყუილი იქნება რომ ეხლა რამე მოვიგონო, არ მქონია და ალბათ არც მექნება, იმიტომ რომ არაფერი არ მეცვლებოდა. ეხლა როი თქვა ერთი წლის ადრე ანუ არაფერი ფიზიკურად არ იცვლებოდა. ისევ უნდა მემკურნალა, ისევ ყველაფერი ისევ უნდა გაგრძელებულიყო, ერთადერთი მემატებოდა ერთი წელი იმის ცოდნა რომ განსხვავებით პოლინეიროპათიისგან ამის განკურნება არ ხდება. ერთი წელი უბრალოდ დაემატებოდა ამის გააზრება და გათვითცნობიერებისთვის, რომ ვიცი რა, მთელი ცხოვრება ცხოვრობ ამასთან ერთად, ამ ჯიგართან ერთად უნდა იმოზრაო რა. სხვა რა და მეეჭვება რომ რამე რეაქცია მქონდა. ყოველ შემთხვევაში არც არავის მოგვიყოლია მე რომ გაიგე ეს რეაქცია რო ქონდა გახსოვს ან რამე ეგეთი არა. ძირთადად ძალიან ბევრი ვიცინეთ, იმიტომ რომ ნელ-ნელა დავიწყე კითხვებით გააზრება, რომ ამანაც იცის, ხოდება ჩემ ძმა კაცებზე ვკითხულობ, ჩემ თანამშრომლებზე და ყველა მიცის, საერთოდ ბოლოს ამის ჩავედი მეზობლის ბიძაშვილზე და ამანაც იცის კი და მეთქი ღადაობთ რა, მე რა დაგიშავეთ, გეთქვათ? აი, წარმოიდგინე, რომ ადამიანი იგებს, რომ აქვს ისეთი დიაგნოზი, რომლის განკურნებაც ჯერ არ არსებობს, რომელიც აქვს მოსახლეობის, მხოლოდ 0.04%-ზე ნაკლებს. და მესმის, რომ ეს იუმორი ძალიან დაგეხმარა ამ ყველაფრის პროცესში, მაგრამ გაგჩენია თუ არა კითხვა, რომ აი რატომ დამემართა მე ესეთი რამე? თუ აი უბრალოდ რაღაცა შემთხვევითი ბიოლოგიურ პროცესად აყიქვი. იცი როგორი კითხვაა? ძალიან რომ მინდოდა რომ კითხვა დაგესვა, ეგეთი კითხვაა რა. მე 99%-იანი ალბათობით შემილია ვთქვა, რომ არასოდეს კითხვა რატომ მე არ გამჩენია. არასოდეს ეგეთი კითხვა არ გამჩენია. და ბევრი წლის მერე რაღაცა კონკრეტული ტვინწყობა როცა დამიფორმირდა, ავხსენი რატო არ გამჩენია რა. და არც დღეს მიჩნდება შესაბამისად რა.
ეგ კითხვა არ გამჩნია. მე ჯერა რომ არსებობს ყველაფრის შესაძლებლობა, უბრალოდ ყველაფრის შესაძლებლობას აქვს თავისი ალბათობა. უბრალოდ იმუშავა ალბათობა. ნებისმიერ ჩვენთაგან შეიძლება მოვიდეს ნებისმიერი რამ, გააჩნია ალბათობა, დადგება თუ არ დადგება. შესაძლებელი ყველაფერია ნამდვილად და არ გამჩენია კითხვა რატომ მე, იმიტომ რომ გივის ქონდა ალბათობა, რომ ქონოდა მრავლობითი სკლეროზი. ზუსტად ისეთივე, როგორც დღეს აქვს ალბათობა, არარეალიზებული ჯერ რომ მაგალითად ქონდეს სიმსივნე. ან რამე სხვა. ასე რომ ეგეც არ საბოლოო ჯამში არ გამაკვირვებს. მე მახსოვს ერთი კიდევ ამ დიაგნოზის ხუმრობაში შენი გადატანის ბევრი მცდელობა მინახავს და მაყურებელს უნდა მოუყვე რომ მეც პირველად რომ გავიგე ამ სამსახურში სადაც მე და გივი კომერტმენეთი გავიცანით მოვედი სხვა სამსახურიდან სადაც გვერდზე იყო საკონფერენციო დარბაზი და ძალიან ბევრი ეტლით მოსული ადამიანი ვნახე და მეთქი რა ხდება მეთქი და აქ არისო მაშინ ეს გაფანტულს უფრო ეძახდნენ გაფანტულის სკლეროზის შეკრება არისო და ნუ ჩემს წარმოდგენაში ეს ძალიან მძიმე დიაგნოზად მეც იმავე ასაკის ვარ ამ დროს ჩამოყალიბდა და გავიცანდი სიცოცხლით სავსე რაღაც არაჩვეულებრივი ადამიანი თანამშრომელი რომელთანაც დაუმეგობრდი და აი ესე უცებ ერთ-ერთი საუბრის დროს იცი მე აი ეს გაფანტული სკლეროზი მაქვს და მახსოვს ჩემი ადრე აღმოვაჩინე მე თვითონ ოღონდ გაითვალისწინე და მახსოვს ნუ ჩემი რეაქცია და შოკი და მე ყვებოდა რომ ერთ-ერთი ყველაზე სახალისო რაც არის ამ პროცესშიო არის ის რომ აი ეს ადამიანებს რომ უყვები მათი რეაქციაო ხო არ გახსოვს რა ისეთ სასაცილო ისტორიები ამ თემაზე ცოტა გასხვავებული ისტორია მახსოვს მაგრამ იმდენი ვიცინე სამ ისტორიაზე რომ აი წარმოუდგენელი ისტორია იყო შეიძლება არავის არ გაიცნოს მე მაგრამ ეცინე მოკლედ მე და ჩვენი მე და შენ უკვე ერთად მუშაობთ, ოღონდ მეორე კომპანიაში, ანუ დაზღვევაში ვართ უკვე რა. მე და შენი საერთო მეგობარი და ჩვენი ხელმძღვანელი შესაბამისად ერთად მივდივართ შეხვედრაზე და მე ვარ ახალი დადიაგნოსტა, უბრალოდ ახალი გაგებული მაქვს შედარებით და უკვე ვიცი რა ვარ, როგორ ვარ, ნუ ალბათ 2004-2005 წელია რა. მივდივართ ერთად შეხვედრაზე ძალიან მსხვილ კლიენტთან რა, კლიენტის წარმომადგენელთან. რომელსაც უნდა შევთავაზოთ პროდუქტი. რაღაც რამოდენიმე პროდუქტი და მათ შორის კრიტიკულ დაავადებათაგან დაზღვევა რა. რომელიც ახლა მაყურებელ მაგის ახსნას არ დაუწყებ, მაგრამ მარტივად ვიტყვი, რომ სადაზღვევო პროდუქტია, რომელიც გულისხმობს, რომ 7 დაავადებიდან ერთ-ერთი თუ დაგემართება, მოგცემ ფულს და ამ 7 დაავადებაში შედის მრავლობითი სკლეროზიც რა. სიმსივნე რაღაც არის და პლუს ეს მრავლობითი რა. ისულები ვართ ახლა ამასთან. რა და ნუ ამას უყვებით, გადავით ახლა ამ პროდუქტზე. ხაზგასმით ვიტყვი, რომ ძალიან კარგი ადამიანი იყო ის, ვისაც ხვდებოდით. მანამდეც მქონდა ურთიერთობა, ვიცნობდი, მერეც ძალიან კარგი ადამიანი. უბრალოდ, ნუ იმან ის იყო ერთ-ერთი ჩემს გარდა, ვინც არ იცოდა ჩემი დიაგნოზი და ამ მოყოლაში ხა ეს უყურებს პრეზენტაციას ეს ადამიანი რა და ამ პრეზენტაციაში ნუ შეხედა რაღაც სიმსივნე, რაღაც ინფარქტი თუ რაღაცა კიდე და სადღაც წერია მრავლობითი რა და მე ვზივარ და ჩვენი მეგობარი, ჩვენი ხელმძღვანელი ვხედავთ და ხა უსმენთ კი არა, ვაპარაკობთ უსმენთ რაც არის და ეს კითხულობს ხა ამას და ბჭო აიო კიო ხო ბაზარი არ არისო კიო კაი პროდუქტია ძალიან ხა იასნიო მაგრამ ნუ ინფარქტიო ნუ ხა გავიგო ინფარქტიაო რა ნუ სიმსივნეო ხა ძალიან ურტალიაო კაიო მაგრამ ნუ სიმსივნეო მაგრამ ბჭო აი ვისაც გაფანტული ჭირს დედა იმას რა ეშველებაო და იგს ზივა და აი დედას ვიცავ და თან ეხა შევაცინო შეხვედრაზე სახეში აი რა ვქნა ანუ რო დავიწვა მაშინ ძალიან უხერხულში ჩავარდება რა და ეხა რო უთხრა რომ იცი რა მე მჭირს რა ის არ მოგიგანი ეხა რა დღეს ჩავარდება აი ამ წუთას თქვა რომ აი ვისაც მრავლობით ჭირს იმას რა ეშველება დედა მომიკვდეს თავი აუ რო გამოვედით მოუყვდით სიცილით აი ძლივს მივახციეთ მანქანამდე იმდენი ვიცნე და ნუ მაგას ყვებოდი კაი ხანი მე რომ ეს რა მოხდა მე ეს მესმის ამ ყველაფრის იუმორით შეხედვის ძალიან დიდი ხიბლი მაგრამ
არანაირი, ესე იგი, ფილოსოფიური მნიშვნელობაც ამისთვის არ მიგინიჭები, ანუ იმისი თქმა მინდა, რომ მიგაჩნია თუ არა, რომ შენი ცხოვრების გზაზე, სწორედ იმან, რომ ქონდა გაფანტული სკლეროზი, რაღაცეები, ეხლა ჯერ მინდა უკეთესობისკენ შეცვალო. მე მგონია კი, ყოველ შემთხვევაში არ მაქვს სხვა ვარიანტი, რომ ანუ მე ხო არ ვიცი როგორ იქნებოდა რო არ მქონოდა. ანუ ფიზიკურად ვერ შევადარებ და ვერ მტკიცებას, ანუ როცა ვამბობ კი, მტკიცებით ფორმატში ვერ ვამბობ. ვამბობ ჩემ აღქმაში შეცვალე, იმიტომ რომ მე არ ვიცი სხვანაირად როგორ იქნებოდა. შეიძლება სხვანაირად ყოფილიყო პირობითად უკეთესი, მაგრამ მე მგონია რომ შეცვალა ბევრი რამე და ჩემი აზრით უკეთესობისკენ შეცვალა ბევრი რაღაცა. ხო, კი შეცვალა უკეთესობის. აი, მაინც მინდა იმას ჩავეძიო, რომ როდესაც ესეთ რთულ გამოწვევას უყურებს ადამიანი და ნუ ბევრი ადამიანისთვის ეს ძალიან რთული გამოწვევა არის, არ იცი როგორ იქნება მომავალი, არ იცი როგორ იქნება შენი შესაძლებლობები ფიზიკურად. იუმორი გავს ძალიან ამ ყველაფრისგან თავდაცვას. ანუ გაქცევას იმ რეალობის აღქმისგან, რომ ჩვენ არავინ არ ვიცით რა გველის წინ, მაგრამ 21 წლის ასაკიდან უკვე რაღაცნაირად გიწევს იმაზე ფიქრი, რომ მომდევნო წლები შეიძლება იყოს გაცილებით მძიმე. ანუ სხვანაირად გიწევს ამ დროს ცხოვრების ყურება, კარგია რომ ისედაც ასე უყურებდეთ ყველანი, მაგრამ გიწევს დაფიქრება იმაზე რა იქნება, რა მოვა ოჯახს, როგორ იქნება. აი, ამის შიგნიდან ტარება როგორი იყო? აი, ამ შემთხვევაში მაინტერესებს შიგნით რა ხდებოდა. ვაჟი გაქცევა სახელი არ მომწონს. არც მე. მე არ მგონია რომ გაქცევა უბრალოდ ქართულად კოპინგი როგორა. შეგუების მექანიზმია, კი ბატონო, შეგუება კი, გაქცევა აბსოლუტურად გეთახმები. აბა მიდი გაიქეცე, ვერსად ვერ გავიქცევი, ვერც ფიზიკურად, ვერც მორალურად. არა, არსებობს გაქცევის ფორმა, როცა ემოციურად არ ფიქრობ ამ თემაზე, არ ფიქრობ მომავალზე, თითქოს რაღაცა არ ანიჭებ ამას დიდ მნიშვნელობას. ასეთი ფორმაც არსებობს. ამას ვეძახი მე გაქცევას. შეჭრება შეგრე იყო თუ არა? არა, მაშინ ხო, კაია რომ დააზუსტე, ძალიან კაია, იმიტომ რომ სულაც აპირისპირო იყო მაგისი. გარდა იმ ნაწილისა, რომ მნიშვნელობას არ ვანიჭებ. მნიშვნელობას ნამდვილად არ ვანიჭებ ფ და არ ვანიჭებ დი. იმ კუთხით გულისხმობ მნიშვნელობას, რომ მოცემულობაა. ეხლა გინდა მიანიჭე მნიშვნელობა, გინდა არ მიანიჭო. არის მოცემულობა რა და მომავალზე ფიქრი კი ის რაც ყველაზე მეტად არ მიყვარს, ფიქრი კი არა, არ მიყვარს შფოთი, რომელიც მოაქვს მომავალზე ფიქრს რა, ეგ ძალიან არ მიყვარს და ამ ასაკში რაღაცა წარმატებებს მივაღწიე იმ კუთხით, რომ ვიცი როგორ არ ვიშფოთო მომავალზე ფიქრის დროს. ვიცი რა, ჩემი რაღაც მექანიზმი მაქვს რა. ხო და ფიქრით ხო სუ ფიქრობ იმაზე, რომ თადარიგი როგორ უნდა დაიჭირო და რომც ვერ დაიჭირო თადარიგი, თავი როგორ უნდა მორალურად შეამზადო იმისათვის, რომ მაგალითად ერთ დილას რაღაც კონკრეტულ მარტივ რაღაცას ვერ იზამდა. ეგ არ არის ილუზია რა, ეგ რამოდენიმეჯერ გავიარე დღევანდელი მომენტისთვის ცხოვრებაში, რომ ერთ დილას რაღაცა კონკრეტულს, რომელსაც მანამდე ბევრი წელი ყოველდღე უპრობლემოდ შვებოდი, всё, ვეღარ შვები, აღარ არის რა. და ხო, მაგალითად ვფიქრობ, ეხლა ხო შედვართ აქ რა. თან ალბათ ეს ადამიანური ექშენ უფრო კი არა შენ იცი ეგ ამბავი, მაგრამ სუ ფიქრობ მომავალზე იმ დათქმით, რომ ზუსტად ისე ხარ, როგორც ეხა ხარ. ხო და არ არის ეგრე რა. ძალიან კარგი რამის ამბობ. იმენ არანაირად არ არის ეგრე და ძალიან მარტივია ჩემთვის მაგის გატესტვა, იმიტომ რომ ეხლა ვარ 25. 12 წლის წინ გავდიოდი ფეხით ზურგჩანთა მოყიდებული 2 კილომეტრზე მეტს ცუდ ამინჩი კიბეებზე სიარულით და ასე შემდეგ რა. ნუ ეხა იცი როგორც დავდივარ, ეხა გავდივარ 25 მეტრს ოთახის პირობებში რა, ანუ საერთოდ სხვა რეალობაა რა. ასე რომ ხო ეს უკვე ვიცი რომ ეხა მე რო ფიქრობ ჩემ თავზე რომ 10 წლის მერე 5 წლის მერე ვიქნები ისევ ასეთი როგორც ეხა ვარ, გარანტირებულად ვიცი რომ არ ვიქნები. ნუ გარანტირებულად რა 99%-იანი ალბათობით ვიცი რომ არ ვიქნები რა.
და შესაბამისად ვერსიებს ვიგონებ ჩემთვის, აბა რა შეიძლება იყოს ახალი შეზღუდვა რა. და ნუ არის შეზღუდვები, რომლებიც ძალიან არ მომწონს და არის შეზღუდვები, რომლებთანაც ისევა რა, გაუძლებ, არა უშავს ასე შემდეგ რა. ხო და აი მაგითი ვარ დაკავებული ზირთად. ეხლა რასაც ყვები ძალიან კარგად ეხმიანება, რა ვიცი, ჩემთვის ერთ-ერთ ყველაზე ფუნდამენტურ ფსიქოლოგიურ ცხოვრებასთან გამკლავებას მე ვიღებ მოცემულობას. კი არ ვშფოთავ, მე ვემზადები. ნუ ამისი მიღწევას ძალიან ბევრი ადამიანი ცდილობს ყოველდღიურობაში და ძალიან რთული მისაღწევია და ამიტომ ძალიან კარგად მესმის, რატომ ამბობ, რომ ეს ჩემთვის გაქცევა არ იყო, იმიტომ რომ ერთის მხრივ ამბობ, რომ გამკლავების მექანიზმი, მაგრამ მე ფიქრობდი ამაზე, ეს არ იყო რომ ბლოკავდი ამ თემაზე ფიქრს და რაღაცა ილუზიებს ვიგონებდი, ხო? ანუ ამ პერიოდში იყო ხოლმე თუ არა იმაზე ოცნება, რომ სანამდე იმ პერიოდამდე მივალ, რომ დაიწყება, ვთქვათ, მოტორიკის შეზღუდვა, გამოიგონებენ რაღაცას. ეგ ოცნება, გეგმა ეგ იყო. იყო ეგ წარმოდგენა? დღემდე ჩემი გეგმა ეგ არის. ანუ ჩემი გეგმა ყოველთვის არ ვღადაობ, არ ვიგონებ, არ ვამეტებ პოდკასტთან კავშირში არ არის რას ვამბობ. იმიტომ რომ გაჟღერებული მაქვს, მათ შორის დიდი ალბათობით შენთანაც მაქვს გაჟღერებული და შენთანაც მაქვს და ჩვენ საერთო მეგობართანაც მაქვს გაჟღერებული, რომ აი ეგ არის ჩემი გეგმა რა. გეგმა არის რომ მიაღწიო იქამდე. ძალიან კონკრეტულად რა, ერთ-ერთი ყველაზე ალბათ ყველაზე ისეთი ტვინში რაც მინთებს არის ეტლი. კიდევ ერთხელ გასაგებია მესმის რომ ანთებს ხო ეს? ხო, მაგრამ და ძალიან მარტივად მაქვს ფორმულირებული რა, რომ გეგმა არის, რომ ეტლამდე რამეს უნდა მივახციო, დიდი ან უნდა გავწელო დრო ეტლამდე იმდენ ხანს, რომ მოიგონონ რაღაცა და ხო იცი რაღაცები ხდება, ეხა ხო ერთი წლის წინ უცებ აღმოაჩინეს, რომ ერთი წლის წინ ხო, ბაქტერი, რომ ეს ყველაფერი მოდის ბაქტერიული არის, ხო, იმიტომ რომ ერთი კონკრეტული ხო, კუჭნატავის ბაქტერიიდან, ხო, და უცებ შეიცვალა ყველაფერი და ახალი პერსპექტივა გაჩნდა და აბატონ, ნუ აი შემდეგი 10 წელი თუ გავტანე რომ ავწდე ეტლს, იქნებ ჰოპ და რამე შეიცვალოს და თან ბევრი რამე შეიცვალა, ხა წარმოიდგინე, რომ ეხა შენ რა დროსაც იხსენებ, მაგ დროს 4 დღეში ერთხელ ვიკეთებ ნემს, რომელიც რეაქციაც არის დაახლოებით 38-39 სიცხე და ციებ-ცხელება ისეთი დონის, როგორი დონის ციებ-ცხელებაც რთულად რო ავღწერო ფიზიკურად ვთხოვდი ჩემ ცოლს რომ დამაჯექი, იმიტომ რომ ლოგინზე დავხტივა რა და კანკალისგან. ხო, კანკალისგან რა, ხელებით გამაკავე ფეხებით როგორც გინდა რა. და ეხა 21 წელი თუ რამდენი გავიდა 23 წლის თავზე, ეხა ვლაპარაკობთ იმაზე, რომ 6 თვეში ერთხელ მივბონდიალდები კლინიკაში და 20 წუთიან კანქვეშა ინექციას მიკეთებენ, რომელსაც ვერ ვგზნობ, მოვდივარ და რეაქცია არ მაქვს. კბილების გაწმენდის რეჟიმშია გადასული პრაქტიკულად ეხა ჩემი მკურნალობა რა, ანუ თვითონ პროცესი. იმდენი კითხვა მაქვს ეხლა, მაგრამ მაინც ჩემთვის სიგნალია ხოლმე, რომ შენ რასაც ყვები არის, რომ მიიღე მოცემულობა, ბევრ რამეს ძალიან კარგად ეგუები და შფოთვის გარეშე უყურებ შენს მომავალს. ერთადერთი რაც ტვინში გადასალახი შესაძლო სცენარი არის ეს ეტლი, ხო? ნუ გადასალახს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ დიდი ალბათობით ვერ გადავლახავ რა. ამაზეც გაქვს მიმღებლობა, ხო? სხვა რამეს გულისხმობ, აი გადალახვას ვერ ხვდები, რას გულისხმობ ამ შემთხვევაში. ანუ ის მომენტი, რომ მე ვიჯდები და ვიტყვი, დავაი გამოვუშვი ეტლი, რა ჯობია მაგას, ეგეთი მომენტი არ დადგება რა, ყოველთვის ვიქნები. მაგრამ დადგა ეგ მომენტი იყო, როცა ეს დიაგნოზი გაიგე. და რა სხვაობაა ამ რამეს შორის? ხო, მაშინ, იცი რა, ხო, გეტყვი, კაი კითხვა და გეტყვი რა სხვაობა. როდესაც მე ეს დიაგნოზი გავიგე, ვიყავი აბსოლუტურად ჯამრთელი ფიზიკურად ჯანზე და მთელი შეზღუდვა იყო დაბუჟებული ხელფეხი. უბრალოდ კიდე შეზღუდვა იყო, რომელიც მე გვიან მივხვდით რაც იყო, მაგრამ კოორდინაციამ დამერღვა და მარცხენა მხარე რო შევდიოდი მოსახვევში ვეტაკებოდი კედელს რა, ანუ ჩვენ ოფისში იყო ტიხრები რა და თუ მარცხენა მხარეს უნდა შემეხვია ვიღაცის ოთახში ვეტაკებოდი კედელს. ხო, მაგას მე გვიან მივხვდი. ხო და იმის გვანდა რომ მაშინ სხვა რამე იყო, მაშინ ამას ვერ ვგზნობდი. მაშინ მეგონა რომ აი ხა რას თქვი რა, მაშინ მეგონა რომ 30 წლის მერეც
ესე ანუ ხა რა უნდა მომხდარიყო რა დღეს უკვე სხვან დღეს ვიცი რა შეიძლება რეალურად ვიცი რა ტემპში შეიძლება გაუარესდეს მდგომარეობა დღეს უკვე ჩემი გადასახედიდან მანძილი ნუ მოდი ესე ვთქვა რა ვიცი ხა რამდენად პოლიტიკურად სწორია ამის ხმა მაგრამ დღეს ჩემთვის მანძილი ეტლამდე გააცილებით უფრო მოკლეა ვიდრე იყო 23 წლის წინ. 23 წლის წინ იყო, რა ვიცი, მეორე კონტინენტზე. დღეს არის მეზობელ ქვეყანაში რა. აი დღეს სადაც ხარ, ბევრ რამეში გიშლის ხელს იქამდე სადამდეც თქვათ ეს დიაგნოზი არის მისული, რაში გეშლება ხელი ყოველდღიურობაში, იმიტომ რომ გააქვს ეს დაავადება. მე ესე უყურებ, რაში მეხმარება. მეხმარება იმაში, რომ არ ვაკეთებ რაღაცებს, რაც არ მინდა რომ ვაკეთო. შეიძლება რომ ჯერ დავიწყოთ, იმიტომ რომ აუცილებლად ბევრი იქნება, რაში მეშლება ხელი. მაგას მოუყვები, ანუ მაგას გადახდომას აუცილებლად. დრამატურგია რო ჯერ გვეშლება და მე. მაგას მოუყვები აუცილებლად. მაგალითად, ნუ აი ძალიან მარტივ რაღაცებს ვიტყვი, მაგრამ ჩემი აზრით ძალიან ისეთ ყველაზე მეტად რო კბენს რა. მაგალითად, თასმიანი ფეხსაცმელი არ მცმია 2 წელია. იმიტომ რომ თასმას ვერ ვიკრავ რა. კარგი ისა რომ აღმოჩნდა რომ ძალიან საკაიფო ფეხსაცმელებია თასმების გარეშე და ეგ მაგარი კაი პონტია რა და ბევრად მარტივია. პერანგი, რომელიც ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ მთელი ჩემი პროფესიული კარიერა თუ რაც ქვია, გულისხმობდა გალსტუკს, პერანგს და კოსტიუმს და ესეთი რესპექტაბელურ იმაში რა ქვია, ჩაცმულობაში ყოფნას. პერანგს ვერ ვიკრავ. შესაბამისად პერანგი ამოღებულია ჩემი გარდერობიდან ასევე 1-2 წელია. ნუ 2 წელი იმიტომ რომ ეს მიუთითებს იმას რომ რამდენად მალე შეიძლება შეიცვალოს ჩემი მდგომარეობა. პირობითად 2-3 წლის წინ წვალებით მაგრამ ვიკრავდი. დღეს საერთოდ ახლოსაც ვერ ვუახლოვდი პერანგს. ხო, ეგეთი რაღაცეები და კიდე ბევრი სხვა მახსენდება რომ შენ გააგეს შინაგანი უხერხულობის განცდა, როდესაც თქვათ შენი ოჯახის წევრებს თხოვ დახმარებას ესეთი რაღაცეების კეთებისას? რაღაცეებზე კი, რაღაცეებზე ნაკლებად და მცირდება ეგ ყველაფერი და ამ შემთხვევაში მეხმარებიან ჩემი ოჯახის წევრები იმ კუთხით, რომ ამ ჩემი ეგოს განცდებს, მაგრად აბაიბურებენში გულისხმობ, რომ კაი რა დაგემართა კაცო. ხო. მე შეგიკრავ რა პრობლემაა რა. აი მე ვიზამბო და ყველა და ეგ მეხმარება. და დროს მაძლევს უბრალოდ რომ გავითავისო, რომ ეს არის ახალი რეალობა. ანუ აწი შენ მაგალითად თასმას თუ გიკრავს სხვა ანუკის დაუძახე, ნინის დაუძახე, მოკლედ ვინმე შეაკვრევინა. ეხლა აუცილებლად უნდა კითხო ჯერ როგორ გაიცანი შენი ცოლი რამდენი წლის იყავით იმიტომ რომ გივიკოს საოცარი ოჯახი ყავს 3 შვილი და ჩემი ცოლი გავიცანი როდესაც ვიყავი 17 წლის ანუ ჩავაბარეთ ერთად ჯგუფელები ვართ და გავიცანი მისაღებ გამოცდებზე ესე და როგორ დაიწყო თქვენი ისტორია ისტორია დაიწყო, რამ ისა ცოტა უფრო გზელი ისტორია ეგ. ანუ რო ვაბარებდი, მაშინ ხო ეს მოსამზადებელ ჯგუფებში სიარული თემა იყო რა, ანუ ყველა დადიოდა მასწავლებელთან და იქ ჯგუფური მომზადება იყო და ერთ-ერთმა ჯგუფელმა არ ვიცი ვინ, არ მახსოვს ვინ, მითხრა რომ ერთიო ძალიან მაგარი გოგო აბარებს შენთანო, მე რაც ვიციო, ესა და ესო და მითხრა სახელი და გვარი. სახელი და გვარი დავიმახსოვრე და მისაღებ გამოცდაზე ვადევნებ თვალს მაგარ გოგოებს და აღმოჩნდა რომ ეს მაგარი გოგო არის ანუ ვინც მომეწონა აღმოჩნდა რომ ის არის ვიზეც მითხრეს რომ მაგარი გოგო აბარებს. ნუ მე გაირკვა რომ ამ მაგარ გოგოს იცნობს ჩემი დეიდა. ჩემი დეიდას ვკითხე მე რომ ამ ერთი რა ამბავია გამარკვიე. მოკლედ მეც ნელ-ნელა ხო მე გაირკვა რომ არის ჩემი კარგი მეგობრის დაქალი უახლოესი. მოკლედ ესე ნელ-ნელა აეწყო კავშირები და ნუ პლუს ჯგუფელები ვართ. და ძალიან მალე დაქორწინდით. არა, ალბათ მალე არა, ძალიან ადეკვატურ დროში დავქორწინდით, გაცნობიდან წელიწად ნახევარში. ხო, მალე გულისხმობ თქვენი ყავით პატარები. ხო, არა, წელიწად ნახევარში, ანუ 18 წლისები ვიყავით. და ესე იგი მოიყვანეს ძალიან მაგარი გოგო წოლად.
ამ დროს ყავს პატარა ბავშვი და იგებ ასეთ დიაგნოზს. კი ბატონო. აი ქონდა თუ არა იმისი სადღაც პატარა ემოცია, ცოტა ძიმე კითხვაა, მაგრამ რომ აი ეს მაგარი გოგო ამ მაგარ გოგოს მოუნდება ასეთ დიაგნოზიან ადამიანთან ცხოვრება. ოდესმე აი ესეთი ეჭვი გაგჩენია? ან შიში რო დაკარგავ იმ საყვარელ ადამიანს? იცი რა, მაგ ფორმულირებით არა, უფრო იმ ფორმულირებით, რომ სანამ ჯანზე ვარ, ოკეი ვარ რა და აი როდესაც ჯანზე აღარ ვიქნები, ვიგულისხმებ რომ სხვადასხვა რაღაცას, ფიქრი რომ რამე ხომ არ შეიცვლება, ეგ ფიქრი გამჩენია, დარწმუნებული ვარ, ეხლა რომ თქვა არ გამჩენია თქო, მე თვითონ არ დაუჯერებ ჩემ თავს, დიდი ალბათობით გამჩენია. მაგრამ ისე გამოვიდა რომ სანამ ეს ფიქრები იყო, გავიდა უკვე 26 წელი ხდება და მე მგონია რომ ეხლა უკვე თავდაჯერებულობა ერთმანეთში გვაქვს რომ ეხლა აღარ მიჩნდება დიდად. ეხლა მე რაც შემეხმიანა შენს პასუხში არის ის რომ წარმოდგენა იყო რომ თუ ჯანზე ვარ, მაშინ აქაც ყველაფერი კარგად იქნება და ეხლა უცებ გამახსენდა შენი ეტლის მიუღებლობა. ანუ რამდენად ებმევა ესენი ერთმანეთს ხომ არ მიკავშირებია, მაგრამ ალბათ ალბათ 100%-იანი ბმა არის, ასე ვთქვათ რა. ხო, ალბათ ეგ არის, კი. მაგრამ ძალიან საინტერესოა, მას შემდეგ მართლა ბევრი წელი გავიდა და დღეს როგორ უყურებ ამ დღევანდელი გადმოსახედიდან გივიკოს შეიძლება კონდეს იმის შიში, რომ მისი ოჯახის წევრებისთვის ის აღარ იქნება ისეთი აღსაფრთოვანებელი ფიგურა, გინდა ეთში იყოს და გინდა არა. არა, აი რაზეც შემიძლია გულწრფელად 100%-იანი პასუხი იყოს, რომ არანაირად, იმიტომ რომ არ მაქვს მაგის არანაირი საფუძველი, რომ ეგრე ვიგრძნო თავი, არც ერთხელ ცხოვრებაში ეგეთი საფუძველი ჩემთვის, ჩემი ოჯახის წევრებს არ მოუწია არანაირად. მაგხრივ ძალიან ხო, ეგეც თავის საშუალება, თავდაჯერებულობას მატებს რა, მაგაზე საფიქრალი არ მაქვს, მაგაზე სანერვიულო, ესე ვთქვათ. საშფოთავი არ მაქვს რა, უფრო საშფოთავი მაქვს იმაზე მე რამდენად შევძლებ რომ უზრუნველყო, სწორი ვუიქეთა ხო, უზრუნველყო ამ ჩემი ოჯახის კეთილდღეობა თუ რა ქვია მაგას არ ვიცი, ეგ და არა ის რომ მე რაც ჩემი დიაგნოზით ან ჩემი შესაძლებლობების შემცირებით კარგავ ღირებულებას. ეგრე ნამდვილად არ უყურებ. ეხლა გამახსენდა ეს ერთია შენი ისტორია და მე წარმოვიდგინე იმ მაგარი გოგოს ისტორია, რომელიც 21 წლის არის, პატარა ბავშვი ყავს და იგებს ამ დიაგნოზს, 1 წელი უმალავს და ეხლა ამდენი წლის შემდეგ, 20 და რაღაცა წლის შემდეგ მისი ქმარი ამბობს, რომ მე არასოდეს ჩემთვის ეს არ უგრძნობინებიათ, ანუ ეს სიმშვიდე მე ჩემმა ოჯახმა ამ მაგარმა გოგომ პირველ რიგში შემიქმნა. შენ რა ფორმით გამოხატავ ხოლმე მის მიმართ მადლიერებას აი ამ უსაფრთხოების განცდის გამო? თუ ისე გადის ცხოვრება, რომ არც გახსენდება, რომ ხანდახან შეიძლება მასე სჭირდებოდეს რაღაცა ტიპის მადლიერება. იცი რა, ყველას გვაქვს ჩვენი აღქმა, მე ესე მგონია კონკრეტული ქმედებების, ასე ვთქვათ რა, მოდი ეს ვთქვათ რა. მე მგონია, რომ მე გამოვხატავ მადლიერებას ჩემი არ ვიცი როგორ უნდა დავაფორმულირო ეს ადამიანურად, მაგრამ ჩემი ყოველდღიური ქცევით, მოდი ესე ვთქვათ რა. ეს ჩემი აღქმაა. სავარაუდოდ არის ცდარი აღქმა იმ კუთხით, რომ ძალიან დიდია ალბათობა იმისა, რომ გაცილებით უფრო მეტის საჭიროება იდგეს მეორე მხარეს, ვიდრე მე მგონია, რომ ჩემი ქცევა აკომპენსირებს. თუმცა შეიძლება არ იყოს ეგეც. ანუ ხვდები, მაგაზე საუბარი რომ ეს უეჭველი ეგრე ან ეს უეჭველი ეგრე არ არის, მე არ მგონია რომ ეს არის რა. მაგრამ შენ შინაგანად განცდა ხო, რომ შენი მხრიდან გამოხატავ იმას ფორმები, საერთოდ ძალიან საინტერესოა, რომ სიყვარულის გამოხატვის ფორმები ესე დაყოფილია, რომ ადამიანებს გვაქვს განსხვავებული სხვადასხვა. მაგალითად არის სიყვარულის ფორმა, ზოგისთვის არის სიტყვები, ზოგისთვის არის საჩუქარი, ზოგისთვის არის შეხება, ზოგისთვის არის ხარისხიანი დროის გატარება. და
ძალიან ურთიერთობაში ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე რომ გვესმოდეს იმისი რომელია, იმიტომ რომ ის შეიძლება სულ სხვანაირად გამოხატავდეს. როგორ ფიქრობ, გესმით თქვენი სიყვარულის ენა? და მოდი ეს თქვა განსხვავებული სიყვარულის ენა გვაქვს, ეგ შემიძლია რა კონკრეტულად თქვა. იდეაში ორივე ვიცით მეორის სიყვარულის ენა რა და შესაბამისად ვცდილობთ რომ გამოვიყენოთ მეორის სიყვარულის ენაც, თუმცა ჩვენი ბუნებრივი მდგომარეობა არ ემთხვევა ამ ხრივ რა. ხო, მესმის. ხო, ალბათ ის თქვაც მინდა რა. აქვე აუცილებლად უნდა კითხო ბავშვებზეც. ერთი მაყურებელს ვეთყვი, რომ ეს არ არის გენეტიკური დაავადება და ო, ეგ აი ამბავი მოყვა თან. ხო, არ არის გენეტიკური დაავადება, თუმცა რა თქმა უნდა გენეტიკური მიდრეკილება მაინც რაღაცა ფორმით გავლენას ახდენს, ანუ რას ნიშნავს, რომ თუ მოსახლეობაში რისკი არის, რომ ეს დაავადება დაგემართოს 0.4%, თუ ყავს ახლობელი, ესეთი პირველი რიგის ნათესავი, ეს 0.4% შეიძლება გახდეს 2%. ან 3, მაგრამ არა გაცილებით დიდი. ქონია თუ არა შიში, იმიტომ რომ შენ ამ დიაგნოზის შემდეგ შეგეძინა კიდევ 2 ბავშვი, ხო? კი. ქონია თუ არა შიში ამ კუთხით და გაქვს თუ არა უხერხულობა ბავშვებთან, რაღა ბავშვებთან, ხო? მაგრამ იმისი თუ რაღაცას შენ ისეთი მოქნილობით ვეღარ აკეთებ როგორც ადრე. პირველი კითხვით დავიწყებ რა შიში ქონია კი არა და ეგ საკითხი იყო, ანუ ეგ იყო ძალიან კონკრეტული თემა, რომ ანუ რამდენად შეიძლება ვიფიქროთ მეორე და მესამე შვილზე რა. ეგ საკითხი გადაწყდა მარტივად, როდესაც წავედი ისრაელში გამოკვლევებზე და იქ მითხრეს რომ საერთოდ არ არის ეგ თემაო, გენეტიკური საკითხი არ არის, ასე რომ კი ბატონო თავისუფალი ბრძანდებით შეგიძლიათ გააფართოვოთ თქვენი ოჯახი და აი მართლა პრაქტიკულად ჩამოსვლიდან შემდეგ წელს მეორე შვილი შეგვეძინა. შესაბამისად მესამეზე უკვე ეგ წინაღობა ფიქრებში, ნუ მე ყოველ შემთხვევაში არ მქონია რა. და რაც შეეხება უხერხულობას ბავშვებთან მიმართებით, არა, რატომ? არა, უნდა კონდეს. რატომ? ეხლა და არა, უცებ ვერ მივხვდი, ფიქრობდი უბრალოდ წარმომედგინა რა შეიძლება და იგულისხმობთ უხერხულობა, ნამდვილად არ მაქვს რა. ან რომ დაგეხმარონ რაღაცაში. არა, ან პირიქით, ეხლა თემუკა არის 21 წლის ხდება ჯანზე, ბევრად უფრო მეკომფორტულება თუ ერთად ვართ, რომ მამა მოდი შენ დაგეყნობი, ვიდრე თუნდაც ანუკის ვთხოვო რა, ეხლა ანუკის და პრობლემა კი არ მაქვს, უბრალოდ არა, ის ჯანზეა, მე ხო ერთ-ერთი დისკომფორტი რაც მაქვს, რომ ახლა პატარა ხო არ ვარ, ეხლა კი არ ვარ ძალიან დიდი, მაგრამ პატარა არ ვარ, ეხლა მოდი ჩემი წონა შენზე გადმოვიტანო ერთიად, მეორეა თემუკას ხო, თემუკა ჩემ წონას ვარჯიშის დროს წევს, ანუ პრობლემა არ არის, ასე რომ თემუკასთან არ მაქვს ეგ დისკომფორტი საერთოდ რა. ნინისთან ეგ სხვა საკითხია, ან მოკლედ დისკომფორტი არავისთან არ მაქვს, მაგრამ არჩევანს ვამბობ რა. ნინისთან და კატოსთან ესეთი არანაირი დისკომფორტი, რაღაცა ვთხოვო რომ გამიკეთეთ, მომიტანეთ, ესგენით არანაირი და პლუს კიდე ნინი ამას თავისი ერთის და მეორეს თავისი ინიციატივით აკეთებენ. თან ესეთ დიდი გულით ძალიან უყვარს ნინის ჩვენი მოვლა პატრონობა ჩემიც და ანუკისიც. ეხლა სანამ გადავალ უკვე ამ ყველაფრის კარგ მხარეზე უნდა გკითხო რა გენატრება იმ ცხოვრებიდან. მე ეხლა უთხარებს ვლაპარაკობდი? ანუ მე ვსვავ ესე ფორმები. მე ვსვავ ისეთ კითხვებს, ხო, რა უხერხულობა არის თუ არა, რა შეზღუდვა იყო, რა იგრძნო, ხო? მე ვსვავ ასეთ კითხვებს, თორე უნდა გკითხო რა გენატრება იმ პერიოდიდან, როდესაც შენი მოტორიკა არ იყო შეზღუდული. რაღაცა ისეთი პასუხის გაცემაც შემეძლო ეხლა რაღაც ძალიან ისეთი ვითომ სერიოზულის და რაღაცას რა, მაგრამ ალბათ არა, ტყუილი იქნება რა. რეალურად მენატრება არასწორი. უბრალოდ კარგი იქნებოდა, რომ წვილმანი რაღაცები არ მქონდეს წვილმანი შეფერხებები, მაგალითად იგივე, რა ქვია, თასმა, იგივე პერანგი და ასე შემდეგ. ეხლა
კალათბურთის თამაში მენატრება რო ვთქვა, კი მენატრება, მაგრამ მე რას ვფიქრობ, ისი 44 წლის ვარ. ნუ ალბათობა რომ მაინც არ მეთამაშა კალათბურთი ძალიან დიდია რა და რავი ერთი იყოს რა უყურებ მაინც რა. ხო, მანქანისტარება მენატრება არა, მაშინაც არ მიყვარდა მანქანისტარება და გულწრფელად არ მენატრება. იცი რას გულისხმობ წვრილმან რაღაცეებში, აი რა უფრო კარგი იქნებოდა, იცი, ის კი რომ მანქანისტარება ეხა შემეძლოთ. ის რომ აი რო ეთქვა ჩემს მაგაც რომ აი მანქანა ნახე, ახალი მანქანა დავითრიე და მიდი აბა ნახე გაატარე. ან მე რომ ეთქვა რომ მოდი ერთი აბა გავატარებ, ხო, აი ეს ერთი გატარება, ხო, შეიძლება და კარგი ყოფილიყო, გაასწორებდა, მაგრამ მეორეს რო ხა რა მნიშვნელობა აქვს ხა მაგას გავატარებ თუ არა მანქანას. ანუ იმის თქმა მინდა რომ მე არასოდეს არ მიყვარდა მანქანა ისე რომ მაგას რეალური სიამოვნება მოქონდეს შემთხვევაში. მაგრამ რა იყო რაც შენ სიამოვნებას განიჭებდა მანამდე? რითი ერთობოდი გარდა საქმიანობისა? ხო, ნუ სინამდვილეში ვერთობოდი ისეთი რაღაცით, რაც ეხა შემიძლია გავაკეთო, ოღონდ ჩემინებით არ ვაკეთებ რა. ჩემი გართობა, არც ვიცი რა ვთქვა ხა. ანუ კალათბურთის თამაში არ არის ის, რასაც ეხა სიამოვნებით ძალიან დიდი სიამოვნებით, მაგრამ რო ვფიქრობ, ანუ ზუსტად იგივე განცდა მექნებოდა, სრულიად ჯანმრთელი რო ვიყო და 44 წლის დიდი ალბათობით, ბევრად უფრო დიდი ღიპი მექნებოდა და ბევრად უფრო ცუდ ფიზიკურ ფორმაში ვიქნებოდი, ეგ დადებით ხარეებზე. ეხა რა ფიზიკურ ფორმაში თუ არ ჩემი აზრით, თუ არ ჩავთვლით ნევროლოგიურ მხარეს რა, აი BMI-ის დონეზე თუ დავიყვან რა, წონა და ასე შემდეგ, ეხა რა ფიზიკურ მდგომარეობაში თუ არ ჯანმრთელ მდგომარეობაში ეგეთი არ ვიქნებოდი, მაგაზე თავს დავკლებ რა. მეორეც არის ის 23 წლის განმავლობაში ისე როგორც განვითარდა შენი დაავადება, შენ შეიძლება ითქვას და შემისწორე თუ შენ ასე არ თვლი, რომ ეს საკმაოდ ნელა განვითარდა, იმიტომ რომ მამაკაცებში ეს დაავადება ორჯერ უფრო სწრაფად მიდის ხოლმე ვიდრე ქალებში და შენ რომ 20 და რაღაცა წლის თავზე ეს შესაძლებლობები გაქვს, რომელიც ეხლა გაქვს, არ მიგაჩნია რომ ეს გამართლებაა ერთგვარი? თუ არ უყურებ ასე? არა, ვაფშე საერთოდ არანაირი პრეტენზია არ მაქვს პატივცემ უბრალობითთან რა, მართლა გულწრფელად არანაირი პრეტენზია არ მაქვს, იმიტომ რომ სრული სერიოზულად გონია რომ სხვებისგანაც ვიცი და მგონია რომ ძალიან ადამიანური ტემპით მიმდინარეობს. სხვანაირად ვიტყვი, ყველაფერს თავი გაანებო, გამწვევების მომენტებს თუ ამოვაგდებთ რა, აი პირობითად რაღაც უცებ გავიხედე და მივხვდი რომ ვერ ხედავ ცალი თვალით თითქმის ვერაფერს რა. გავიქეთე სათვალე კი ბატონო და ნუ ეხაც ვერ ხედავ ვერაფერს ცალი თვალით თითქმის, მაგრამ აი ამ ერთ მომენტებს თუ ამოვიღებ, ძალიან ნელა მიდიოდა რა, იმდენად ნელა როგორც მოვყევი რა. 33 წლის ვიყავი, აი ამ 2 კილომეტრს რო გავდიოდი, ზურჩანთან მოკიდებული და მეცადინეობდი და კონსპექტებს წერდი და გამოსდებს ვაბარებდი და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ადამიანური ტემპით მიმდინარეობდა და უბრალოდ რაღაც მომენტში, აი 2015-16 წელი 15 წელი უფრო იყო, რომ რაღაც მომენტში ეს გამწვევების სიმძაფრემ, სიხშირემ და სიმძაფრემ იმატა და რაღაც დაჩქარებული ტემპით მიმიყვანა იმ კონდიციამდე, რა კონდიციაში ეხლა ვარ, თორემ მანამდე ძალიან ზარმაც ჩემი არ იყო, ძალიან ზარმაცად მიდიოდა რა. აი, ეხლა უცებ რომ შენ ცხოვრებაში გაქრეს გაფანტული სკლეროზი. ან გამოიგონონ რამე, ან უბრალოდ გაქრეს. როგორ ფიქრობ, რა შეიცვლება შენში? ჩემში ეგ ძალიან რთული კითხვა. არ ვიცი რა შეიცვლება და ვერ გავთვლი რა შეიცვლება, რა წარმოდგენა არ მაქვს რა შეიცვლება. მაგრამ იმას გეტყვი რომ ბევრჯერ მიფიქრია მაგაზე, ხო იცი რაღაცა ესეთი სიგიჟე აზრები ხო მოგდის ადამიანს რა, ანუ რა ვიცი, თუ იმაზე შეიძლება იფიქრო რა შეიცვლება ცხოვრებაში $1,000,000 ლოტერეაში რომ მოიგო, ეგეც შეგიძლია იფიქრო რა შეიცვლება, რომ ეხლა უცებ აღმოჩნდეს რომ გამოვიგონეთ 100%-იანი განკურნების მეთოდი რა. და მიფიქრია რას ვიზამ მომენტალურად ამ პროცედურის შემდეგ. წარმოვიდგინე რომ რაღაც პროცედურა იქნება. რას ვიზამ? ხო და ბევრი ვიფიქრე მაგაზე, რას ვიზამ. ანუ ისე სერიოზულად მივუდექი, თითქოს ვიღაცა იგონებდეს რა. რას ვიზამ და ნუ პირველ სხვაჩვენს რა აზრიც გამიჩნდა რა, რატომღაც ჩავთვალე რომ კარგი იქნებოდა ამერიკა ბიჭებისთვის და მე თქვა რომ წამო ერთი 2 წუთი
ბურთით გავერთოთ კალათბურთის პონჩი. ბიჭებს რო კონკრეტული ძმაკაცისთვის რო წამოერთი ვისროლოთ. მე ვფიქრე რომ ვითომ ეხა მაგას ვისამ დავიჯერო? ალბათ არა. ალბათ მოვალ სახში და მე აღარ ვიცი რას ვიზამ, მართლა არ ვიცი. მე მახსოვს შენ ადრე რა ალბათ 1-2 წლის წინ რომ კალათბურთის თამაში არისო ერთი რაც მენატრებაო და ჩვენ ბევრი ვიმიჯელეთ იმაზე რომ შეიძლება კონკრეტულად კალათბურთის თამაში იმდენად არა რამდენადაც ის ემოცია რაც ხო ისე არ მინდა ჟღერდეს რომ ეხა დიდი კალათბურთელი ვარ და ძალიან გამდითხოვს გამოვაკრები ემოცია რაც აქვს აი ამას ადრენალინი რაღაც სხვადასხვა ჰორმონები ხდება სპორტის ხო იყო რა კიდევ ერთი რამე არის რომ გაბანტულ სკლეროზ მრავლობით სკლეროზ კიდევ ერთი რამე არის რომ მრავლობით სკლეროზ ძალიან ხშირად ახლავს ადამიანების 40-60%-ში დეპრესიაც. ეს არა იმიტომ რომ ეს დაავადება აქვთ, არამედ შეიძლება ისე მოხდეს რომ სწორედ იმ უბნებში წავიდეს დაზიანება, რომელიც ამ ემოციურ რეგულირებაზე არის პასუხისმგებელი. არა და კიბიკო ჩემი მეგობარია და მე არასოდეს არ შემემჩნევი არაფერი მსგავსი ნიშანი და ემოციური რეგულირების კუთხით პირიქით ადამიანია ვისგანაც ვსწავლობთ და ამაზე მინდა რომ გადავიდე. შენ როგორ უყურებ აი ამ შენი კონტროლის მექანიზმებს და ემოციურობის ბალანსს? ჯერ დეპრესიაზე მინდა რომ რაღაც აუყვესავით რა. სულ ყოველთვის აი ექიმები მეკითხებოდნენ, თავიდან განსაკუთრებით მიკვირდა რა. დეპრესიული, აი ხო არ მაქვს დეპრესიული შეგრძნებები და დღემდე კარგად არ ვიცი რას ნიშნავს დეპრესია რა. ანუ რას გულისხმობს რომ შეიძლება ვარ დეპრესიული, მაგრამ არ ვიცი რომ ეს დეპრესია. ამიტომ სულ აი ცოტა უცნაური სახით ვისმე ხოლმე და ასულ არ ვიცი. საერთოდ ნებისმიერ ფსიქოლოგიურ დაავადებას ხა შეიძლება უამრავი რამე მოუძებნა ხო, მაგრამ აი DSM-ში რომელიც არის სახელმძღვანელო როგორ გინდება დიაგნოზი ფსიქოლოგიური დაავადების, პირველი აუცილებლად არის რომ ამ დაავადებას უნდა ახლავდეს პაციენტისთვის რთული მდგომარეობა შინაგანად და თუ შენ ვერ გრძნობ ამას, ესე იგი ეს დეპრესია არ არის. მიხდი აქედან ვიღაცამ შეხედა რომ აუ ახლა ამას აღარ უხარია დიდად კალათბურთის თამაში, ეს არ ნიშნავს რომ დეპრესია გაქვს. პირველი აუცილებელი იმისთვის რომ დიაგნოზი დაისვას არის რომ ადამიანი თვითონ უნდა გრძნობდეს და თვითონ უნდა წუხდებოდეს ამ დიაგნოზით. ესე იგი არ გქონია დეპრესია ამას ნიშნავს. ძალიან კაია რომ ეგ ამიხსენი, ეხლა უნდა ამიხსენი სრული გულწრფელობით ვამბობ, იმიტომ რომ მე არ ვიცოდი ეგ ამბავი, იმიტომ რომ გეტყვი რას გულისხმობ. არ მიყვარს ძალიან გარეთ გასვლა. ხო? ჩაოლებრად სამსახურში დავდიოდი ასე შემდეგ, მაგრამ აი ესე გარეთ გასვლა დიდად არ მიხარია რა, უფრო მეზარება ხოლმე. ბევრჯერ მიფიქრია ამაზე, თითქოს რაღაცნაირი კლასიკური სიმპტომია დეპრესიის რა. ბევრჯერ მიფიქრია მაგაზე, ეს ხო არ არის ჩემი დეპრესიულობის გამოხატულება, მაგრამ არ არის, იმიტომ რომ როდესაც კაი ამბავში მეძახიან არ მეზარება საერთოდ და ამას კიდევ დამატებული ახალი საქმიანობა და ეხა აუცილებლად უნდა ვისარგებლო მომენტით, ხო? გივიკომ და მისმა ძმამ დაიწყეს 5 თვის წინ სადღაც ახალი პოდკასტები, Bubblehead-ი ქვია, ძალიან საყვარელი პოდკასტი და განსაკუთრებით თუ გაინტერესებთ ესეთ კაცურ რაციონალურ თემებზე საუბრები და არა ეს ამდენი ემოცია და ამდენი ნეირომეცნიერება, აუცილებლად ნახეთ Bubblehead-ი. ეს კიდევ ერთი დასტურია იმის, რომ ადამიანი, რომელიც იწყებს ახალ საქმიანობას, რომელსაც არანაირი ჯერ ფინანსური ის არ ახლავს, ეს ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ ეს ადამიანი დეპრესიაში არ არის. ასე რომ მეც ეგ განცდა მაქვს, რომ არ ვარ, მაგრამ მაინც ვიკითხე. მოდი ახლა გადავიდეთ იმაზე, როგორ ფიქრობ, რა მოგცა ამ დაავადებამ? ბევრი რამის უფლება. ალბათ ყველაზე მარტივი პასუხი იქნება ეგ, ძალიან ბევრი რამის უფლება. უფლება რომ ბევრ რაღაცას უყურო, ანუ არა სტანდარტულად ესე ვთქვათ, ბევრ რაღაცაზე თქვა არ მერიდება და არ ვიკავებ თავს, თუ არ ვარ კარგად, თუმცა ეს არ ვარ კარგად არ ნიშნავს, რომ ვარ ცუდად, ეს ნიშნავს, რომ არ ვარ ხოდზე დავარქვათ რა, სვლაზე, არ ვიცი სხვა როგორ თქვა. უბრალოდ თქვა, რომ არა, მე ვერ მოვალ რა, ვერ წავალ
შეიძლება ძალიან ისეთ მნიშვნელოვან რაღაცაზე რა, არ გულისხმობ განსაკუთრებულ სოციალური ნორმის ამბავში ვამბობ რა. გათავისუფლების ის არის კი. ხო, და აღარ მაქვს მაგის უხერხულობა მაგის გამო რა. თუ არ ვარ ხოძე, მაშინ ვაძლევ ჩემ თავისუფლებას, რომ არა და მორჩა რა. მე მაინც უფრო იცი რა კუთხით მაინტერესებს, ხა გამორიცხულია, ვინც გვისმენს, ვერ მივხვდარიყო შენს აი იმ ემოციურ მდგომარეობას, რომელიც არის აშკარად ძალიან პოზიტივზე ორიენტირებულობა, რაღაცა უაზროშ ფოთვების, ტკივილებით თავის არ დატვირთვა და რაღაცა ემოციური სიმწიფე, როცა საუბრობ და როგორ გონია ეს შენი ამ ყველაფრისადმი ეს დამოკიდებულება უკვე მანამდე არსებული გივიკო გიორგაძე ესეთი ტიპი იყო და ეს გამზადებული ადამიანი შეხვდა ამ ყველაფერს ეგეთი ემოციური სიძლიერით თუ ამ დროთა განმავლობაში აი ამ დიაგნოზთან ერთად ცხოვრებამაც კარგი გავლენა იქონია იმაზე რომ რაღაცა სისულელებზე თქვა ნერვები არ მოგეშალოს რაღაცებს არ მიანიჭო განსაკუთრებული მნიშვნელობა ამ კუთხით დაგეხმარა თუ არა ეს დიაგნოზი ძალიან ბევრ სისულელზე მეშლება ნერვები დავიწყებ მაგით, იმიტომ რომ მართლა ოღონდ ხაზს გაუსმევ, რომ ჩემ საკუთარ თავთან ვქადაგებ როგორც მინიმუმ, რომ არ უნდა ამეშალოს სისულელებზე ნერვები, ოღონდ ეს არის კი არ ვქადაგებ, რაც კონკრეტული ფილოსოფია მაქვს, რასაც ველაპარაკები ჩემ თავს და მიმაჩნია, რომ ენერგია არ უნდა დახარჯო ისეთ რაღაცეებზე, რასაც ხეირი არ მოაქვს, მოდი ესე ვთქვათ რა. რაც შეეხება ეს ამაში მრავლობითის წვლილი არის თუ არ არის, იცი რა? ვერ ვიტყვი, რომ არ არის და ვერ ვიტყვი, რომ არის, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ არ ვიცი სხვა შემთხვევაში როგორ იქნებოდა რა და ეხლა მოვიშველიებ შენ იმას, რა ქვია, ეპიზოდს, სპინის ეპიზოდს რა. გენეტიკა, არ ვიცი, შეიძლება გენეტიკა შეიძლება რაღაც ისეთი გენეტიკურად თანდაყოლილი თვისებები და უნარები გამოაცოცხლა ჩემში მრავლობითმა, რაც ისედაც ვიცოდი თურმე რომ მქონდა, უბრალოდ რაღაცა ჭირდებოდა რომ აენთო. ეხლა რო გითხრა რომ ამ დიაგნოზამდე როგორი ვიყავი, ძალიან გამიჭირდება თქმა, იმიტომ რომ ამ დიაგნოზამდე ვიყავი ბავშვი. ხო და რავი, ხა ბავშვობაში ამპერსი მეკეთა არ მეკეთა ზონეზე ხარ დავალთ, ეხა არ ვიცი როგორ ვიყავი რა. ხო, ძალიან ჰიპოთეტური შეკითხვა არის ხო თვითონ. ხო, ხანერი გივიკო. აცი ამაში ვერ გავიგებთ. ხანერი ჩემ თავი მე არ ვიცი რა. მაგრამ ეხა შენ შეეხე იმ თემას, რომელზეც ჩვენ ხშირად ვკამათობთ ხოლმე და ეს არის ჩემს წარმოდგენაში შენ ხარ ადამიანი, რომელიც ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს აი კოგნიტურ კონტროლს, ხო, რომ აი ეს ემოციებს ყოველთვის ცოტათი უფრო ნეგატიურ ჭრილში მოიხსენიებ ხოლმე. მე ვარ ადამიანი, რომელიც ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს ემოციებს, იმიტომ რომ გონია, რომ მას სერიოზული ევოლუციური დატვირთვა აქვს ჩვენ ცხოვრებაში. აი ეხაც ეს მოყევი, ხო, რომ მე მგონია, რომ არ უნდა მეშლებოდეს ნერვები, მაგრამ მაინც მეშლება. მიუხედავად იმისა, რომ ნუ ჩემთვის ერთ-ერთი ინტელექტუალურად ყველაზე განვითარებული ადამიანი ხარ ჩემ გარშემო. რატომ გეშლება მაინც შენი აზრით? თუ კოგნიტური კონტროლი ძალიან გამომუშავებული გაქვს, რატომ ურჩობს ორგანიზმი და რატომ იშლის ნერვებს სისულელეზე? და როგორ არის შენთვის აი ეს რაციონალიზმის და ემოციურობის ბალანსი? ესეთი ძალიან რთული თემა წამოწია რა. მე არ მგონია რომ დავძლიე ამიგდალას შესაძლებლობები. ეგ ილუზია მე არ მაქვს. მე უბრალოდ ვამბობ ჩემ თავს ვეუბნები, რომ მე მინდა რომ მინიმუმამდე დავიყვანო. მინიმუმი ცოტას კი არ ნიშნავს. შესაძლებლობები რაც შემიძლია იქიდან მინიმუმი, თორე შეიძლება ძალიან ბევრი იყოს ეს მინიმუმი აბსოლუტურ ციფრებში. მინიმუმამდე დავიყვანო ინსტინქტების და ემოციების, ემოციური, იმპულსური უფრო სწორია რა. მე ემოციებთან პრობლემა არ მაქვს რა. მე არ ვამბობ, რომ არ უნდა გეწყინოს, არ უნდა გაგიხარდეს, ხო, კარგია რომ ეს დავაზუსტო რა. მე არ მაქვს ემოციასთან პრობლემა, მე მაქვს აღქმასთან პრობლემა რა.
რაღაცა რომ გეწყინა იმას როგორ აღიქვამ რა, როგორც ტრაგედიას დავიღუპე, დავიქეცი და ეხლა უნდა განვიცადო და გავგავირი, გავგიჟდი და მთელი ის მჭირდება, თუ აღიქვამ როგორც ხო, ძალიან ცუდი რამე მოხდა და იწყებ ფიქრს, ოკეი, ეხლა რა ვშვებით რა? ანუ ჩემი აზრით აზრი არასწორია, ჩემი მიდგომით განცდით არის რომ რაც შეიძლება ნაკლები დრო დავხარჯო ემოციურ პროცესზე, თორე არანერი ის არ მაქვს როგორ თქვა, საწინააღმდეგო არაფერი, სხვანაირად ვიტყვი რა, საქართველოს ნაკრები რომ გავიდა ევროპაზე, კინაღამ გადავირიე რა, მაგრამ გამახსენდა შენის და კიდე რამოდენიმე ადამიანის ნათქვამი, რომ შენო ისე დრგუნავ ნეგატიურ ემოციებს, რომ გაგიჭირდება პოზიტიურის გამოხატვა. ხომარ. დრგუნავ არა. ხომარ დრგუნავ. შეიძლება, ხო და უცებ დავაფიქსირო, აი სრულიად გადარეული ვიყავი სიხარულისგან, სრულიად, აი როგორ აგიხსნა, წარმოუდგენლად გადარეული ვიყავი და უცებ დავაფიქსირე ჩემი თავი, რომ ფიზიკურად ამას არ გამოვხატავდი რა, ანუ მაქსიმუმ რასაც ვაკეთებდი, ესე ვიჯექი ჩემთვის სავარდელში, ვიგეთ რაღაცას ხვდები. არც ყვირილი, არც წივილი, არც ყივილი, არც ისტერიკა, არც რაღაც. ხო, შეიძლება ეგ მოყვება ამას, რასაც ვაკეთებ, მე იმის გამო რომ დავადასტურო ის რომ ხო შეიძლება თუ არ გამოვხატავ ნეგატიურ ემოციებს სრული ფეერვერკით ასე ვთქვა დიდი ალბათობით პოზიტიურ ემოციებსაც სრული ფეერვერკით ვერ გამოვხატავ მაგრამ მე მიღირს მე იმდენად არ მიყვარს იმდენად ძვირიჯდება ჩემთვის ნეგატიური ემოცია ჩემთვის არაფერში არ არის მრავლობითთან რა ეგეთი ადამიანი ვარ იმდენად ზვირიჯდება ჩემთვის ემოცია, ნეგატიური ემოცია და იმდენად ვერ ვიხსენებ ვერაფერს ხურებაში, როდესაც ნეგატიური ემოციის გამოხატვას მოუტანია რაიმე პოზიტივი ჩემს ხურებაში, რომ უბრალოდ სხვა გზა არ მაქვს. ფიზიკურად არ ვიცი ეგეთი მომენტი არ ყოფილა. მესმის ძალიან კარგად რას ამბობ და ნეგატიური ემოცია მართლა ძალიან ზვირიჯდება, მაგრამ აქ არის სხვადასხვა როცა ემოციურ რეგულირებაზე ვლაპარაკობთ, სხვადასხვა რაღაცეები შედის ამაში. ერთი საკითხი არის არ შეგრძნება. ანუ აი მაგალითად, უი კაცო მე ეს არ მანერვიულებს საერთოდაც. ანუ არც შენ თავს არ აძლევ უფლებას რომ შეიგრძნო. მეორე არის რომ შეიგრძნო, რომ გაუბრაზდი, რომ მეშინია, რომ ნერვიულობ, მაგრამ ამას არ უკეთებ გლობალიზებას. შენ რასაც ამბობ, ხო, რომ აუ დავიღუპეთ და მორჩა. მესამე არის რომ შეიგრძნობ გლობალიზებასაც უკეთებ, მაგრამ აკონტროლებ ქცევას. ანუ სხვადასხვა ეტაპები აქვს ამ ემოციასთან ურთიერთობის. რასაც კვლევები და ფსიქოლოგია აჩვენებს, ყველაზე ცუდი შედეგი ადამიანების ნერვულ სისტემაზე აქვს არა ქცევის რეგულირებას, არა არ გლობალიზირებას, არამედ უფლების არ მიცემას, რომ შეიგრძნო ეს ემოცია. და შენ ამბობ, რომ კი ბატონო, რომ ბრაზობ, გრძნობ, ვაძლევ ჩემ თავს უფლება ვიგრძნო, მაგრამ ამის გლობალიზება არ მინდა. თუ როცა გრძნობ, რომ ნეგატიური ემოცია შემოდის და ნეგატიური ემოციის ყველაზე ესეთი კარგი გამოხატულება ადამიანებში არის შიში. მით უმეტეს, როდესაც გააქვს რაღაცა რაციონალური მომენტებიც ცხოვრებაში, რის გამოც შეიძლება გეშინოდეს. აი ამ შიშს აძლევ უფლებას რომ იყო თუ დევნი? აი ეს არის ჩემი კითხვა. მე მართლა მაგულთფელად არ ვიცი რას ნიშნავს დევნი. რომ მეშინია, მე მეშინია და გინდა დევნე, გინდა არ დევნო, მაგრამ მე ამით ტვინს არ ვბურღავ. მოდი მარტივად ჩამოვაყალიბო. შენთვის შეგრით. არ ჩემ თავს ვბურღავ ტვინს, მით უმეტეს არავის ჩემს გარშემო, ანუ ძალიან ცუდად გამომდის ეხა რა, ისე ვბურღავ კიდევაც, ანუ ჩავარდნები თავის რას ვცდილობ მე იმას ვყვები რა, მე ვცდილობ რომ არ გაუბურღო ჩემ თავს ტვინი, არ გაუბურღო სხვას ტვინი, რომ რაღაცის მეშინია, იმიტომ რომ მეშინია და მეშინია და რო არ მეშინოდეს, ვერც ვიმოძრავებდი, შიში შეიქვს ამ ჩემ მოძრაობას, ბაზარი არ არის, მაგრამ არ მიყვარს, როდესაც ზედმეტ მნიშვნელოვნებას ანიჭებენ ჩემი საყვარელი, ერთ-ერთი საყვარელი ფრაზა, მიდგომა, რაც გინდა და არ ქვი არის რა. ნუ აღიქვამ ზედმეტად სერიოზულად რა. მე არ მიყვარს, როდესაც ჩემ საკუთარ თავს აღვიქვამ ზედმეტად სერიოზულად და არ მიყვარს, როდესაც ხვები აღვიქვამ, იმიტომ რომ სინამდვილეში
არაფერი განსაკუთრებული არ მოგდის ჩვენ, რაც არ მოსულია 8 მილიარდ ადამიანს. ნუ აი არაფერი. ერთ-ერთი განსაკუთრებული რაც არის, როგორც ჩვენ სტატისტიკა მოვიყვანეთ ჩემში, არის ის, რომ 8 მილიარდიდან შევდივარ რამდენ პროცენტში? 0.4%-ია და 0.4%. ხო, მაგრამ სხვა დაავადებები ეგეთი 0.1-იანი და 0.3-იანი. ზუსტად მაგას ვამბობ, ანუ არაფერი აბსოლუტურად. ანუ მაგას ვამბობ, ამისგან მნიშვნელოვნების მინიჭება ჩემთვის არ შემიძლია მიმაჭო, მაგრამ ენერგია უნდა ხარჯო მაგაში რა. ანუ ამას ხომ მე მთელი ამ ანტურაჟს ხო შექმნა უნდა, ილუზიას ხო შექმნა უნდა, ხო უნდა მნიშვნელოვნებას ხო ფული ჯდება პრალებს ფული. ხო ჯდება ეს ყველა რესურსი ხო რისი გულისთვის რატო? აი ძალიან ჩემთვის დიდ სიბრძნეს ამბობ. ეხლა ამითი და აი სწორედ ეს კითხვა მაქვს, რომ შენ როგორ გონია ამ სიბრძნემდე და რომელიც მე შენ გიცნობ კარგად და ჩემთვის ძალიან ორგანულია რას ამბობ და ჯერა ამას როცა ამბობ შენ. მაგრამ აი იცი რა მინდა რომ წაიღოს ამ პოდკასტის მაყურებელმა, რომ რანაირად არის შესაძლებელი ამ მდგომარეობის ემოციურად მიღწევა. თუ რაციონალურად ყველამ ვიცით, რომ არ უნდა მიანიჭო ამ ხელამ მნიშვნელობა. ალბათ ერთ-ერთი ყველაზე გამათავისუფლებელი, ხო, liberation-ი კარგი სიტყვა არის ეს, როცა საკუთარ თავს, ან საკუთარ დიაგნოზს, ან საკუთარ წარმატებას არ აღიქვავ სერიოზულად. არ ვიცი, ეს ყველაზე დიდი სიბრძნე არის ყოფიერებაშიც. ამისი მიღწევა შესაძლებელია, აი როგორ გონია? შენ ახლა დასვი კითხვა ისე როგორც არ ველოდი. ამ კითხვას ველოდი, მაგრამ ისე დასვი რომ არ ველოდი, გულწრფელად რო გითხრა. ემოციურ დონეზე ეგ მიღწევადია, ანუ მე არ ვიცი მე მივაღწი ამას ემოციურ დონეზე თუ არ მივაღწიე რა, ან ვინმე მაგაზე პასუხი მე არ მაქვს და ვერც მექნება. მე ერთ-ერთი რაც შემიძლია არის რომ უბრალოდ გულწრფელად გავაზიარო მე რა მეხმარება, ყოველთვის მე რა მგონია რომ მეხმარება ისე ყოფნაში შინაგანად როგორც ვარ, ეხლა მილიარდი სხვა რაღაცასთან ერთად გულისხმობ რაღაც რამოდენიმე საკითხს, რომელიც მეხმარება. მე ვარ ძალიან დიდი მოყვარული აქვია მაგას ფრაზების, quote-ების რა. ძალიან მიყვარს რა, იმიტომ რომ და ძალიან მიყვარს, როდესაც ეს quote-ი მე შემეხება. ანუ ეს უბრალოდ quote-ები კი არ მიყვარს, რაღაც quote-ები მე მეხება რა და იმდენად მიყვარს ეს რომ უბრალოდ იმიტომ კი არ მიყვარს, რომ სოციალურ მედიაში დავდო სადმე, ან თუნდაც სტატუ გავიკეთო, როგორც გავიკეთე. ანუ ერთ-ერთი მარტო მაგიტო არ გულწრფელად ნახულობ ძალიან ღრმა კავშირს ამ quote-ის უკან იდეასთან რა. და სულ მახსოვს, ყოველთვის მახსოვს და ყოველთვის ვიხსენებ რა. quotes კი არ არის, რა იდეაც არის რა. და ეს არის ჩემთვის შემახსენებელი. აი ეხლა ამაგალითიც მოვიყვანე რა, ანუ ძალიან ხშირად რაღაცაზე რომ დავიგრუზების ალტერნატივა ქართული რა არის? იყოს დავიგრუზები, არა, ამ შემთხვევაში ამას დავმძიმდები. ამას იმიტომ ვშვები, რომ ჩვენი პოდკასტის მსმენელი ძალიან მტუქსავს არაქართული სიტყვების გამოყენებისთვის. მე ძალიან არ მიყვარს, მაგრამ აი ესეთ საუბარში მიწევს, იმიტომ რომ მე დიდხანს ვჩერდები და დიდხანს მეგრობ. ხო, პატიოსნად მოვიქცე. ხო და რო დავმძიმდები, ვიხსენებ რამოდენიმე რაღაც წინასწარ ვარ შეთანხმებული ჩემ თავთან, რომ ნებისმიერ ვითარებაში იხსენებ რამოდენიმე ფრაზას. და ამ გახსენებაში ჯერ ერთი დრო გადის, რაც ეხმარება იმაში, რომ ემოცია და ჩემ დაუნებურად ხო საწავა არა და დაიწევს რა, ეგ ერთი და მეორე აუცილებლად რომელიღაცა ფრაზა შეეხება კონკრეტულ ვითარებას რა. მაგალითად, თუნდაც მარტივად, ზედმეტად სერიოზულად არ აღიქვა შენი თავი რა, მარტივად. კიდე გაიხსენებ ფრაზა. გავიხსენო არა, ზეპირათვის ყველა და ჩემი ის არის. აი რა რომელი გედება ყველაზე მეტად? ყველა მედება ძალიან, მაგრამ ყველაზე ხშირად და ალბათ ეხა შენ პოდკასტ თემატურად მოუხდება ძალიან და ალბათ ყველაზე დიდი სიბრძნეა, რაც კი ოდესმე მომისმენია, არის ეგეთი არაბული ანდაზა, ესეც გაივლის. და ესეც გაივლის, ჩემთვის ითარგმნება არა როგორც ეს გაივლის და რაღაც უკეთესი იქნება, ან უკეთეს ცუდი მოყვება. არა, ეს ნიშნავს, რომ ცუდი თუ არის, შეიძლება უარესი გახდეს. კარგი თუ არის, შეიძლება უკეთესი გახდეს და ეს ფრაზა არის ჩემთვის შემახსენებელი, რომ
ანუ აზე მოდი ნებისმიერ ვარიანტში ეგ ერთი, ანუ შეიძლება უარესი იყოს, ინდა დატკბი, რაც გაქვს დღეს, მაგალითად, მე ეხა უნდა დავტკბე იმითი, რომ ჩემი ფეხით მოვედი და ამოვედი აგერ შენთან, იმიტომ რომ ხვალ შეიძლება ეგ ვერ მექნა ეგ ერთი და მეორე არის, რომ მეორე მხრივ უნდა მახსოვდეს, რომ ხვალ შეიძლება გამოვიდეს მეცნიერთა ჯგუფი და თქვას, რომ დანა ჩვენ აღმოვაჩინეთ კონკრეტული ბაქტერია, კონკრეტული ბაქტერიის წამალი და მასიურ წარმოებაში შევიყვანეთ ჭიჭიკო რაღაცა წამალი და შეგვიძლია დავლიოთ და განვიკურნოთ. ანუ ეს ორივე შესაძლებლობა არსებობს, სხვადასხვა ალბათობები აქვს ორივეს, მაგრამ რომელი დადგება არ ვიცი და ერთ-ერთი რაც შემიძლია ვიყო განწყობილი ორივეს მიღებისთვის. მე მანამდე კითხე, როგორ გამოხატავ თქო მადლიერებას შენი ცოლის მიმართ. შენ თავს მადლობას რაზე ეუბნები? ჩემ თავს მადლობას რაზე ვეუბნები? თუ გახსენდება, რომ მადლობა უთხრა. ნუ უნდა გულწრფელად ვთქვა, რომ ნაკლებად ვეკათინაურები ჩემ თავს რა. ნაკლებად ვეკონტაქტები ასეთ რეჟიმში, უფრო მეტად რაღაცეებზე ვაგინებ, ძირითადად მაგით ვერთობი. მაგალითად, რაზე? თასმას რო ვერ ვიკრავ, მაგაზე ბრაზდები ხოლმე და ვაგინებ და ვფრთხები გიჟივით. ანუ აი რას ეუბნები? აი წარმოიდგინე. არა, ბუკვალურად ვაგინებ. ანუ ნებისმიერ გინება წარმოიდგინე და კონკრეტულად ვეუბნები მაგას რა. და მოდი ძალიან მარტივად გკითხავ. წარმოიდგინე გივიკო გიორგაძე გაიცანია. რა მოგეწონებოდა პირდაპირ ვიტყვი ჟარგონით, რა დაგევასებოდა გივიკოში? რანაირი კითხვა დასვიდა. ნუ ისე ვერ მოუარეთ, სხვანაირად. არა, მაგარი კითხვა დასვი ძალიან. ის რა ალბათ სიმსუბუქე ხა, ბევრი აზრი თავში არ მომდის ხა. ალბათ უფრო სიმსუბუქეში გულისხმობ ცოტა ისეთი ერთის ხრივ გამაღიზიანებელი ალბათ, მაგრამ მეორე ხრივ ძალიან ზედაპირული დამოკიდებულება თითქმის ყველაფრისადმი რა. ნაკლებად სერიოზულად აღქმა ყველაფრის, ზედაპირულად შეხედვა რაღაცეებზე დიდად არ ნერვიულობა. ეხთან ვიცი რა რთული რა არის, იცი რომ ცოტა ისე გამომდის სხვადასხვა კონტექსტში, სხვადასხვა რეალობაში ჩემი ეს თვისება მოდი ესე დავარქვა, სხვადასხვა დოზით გამოვლინდება რა. აი მაგალითად რაოდენიმე უცნაურის არ უნდა იყოს, გაცილებით უფრო სუბუქად ვიქცევი პროფესიონალურ კონტექსტში, ვიდრე ვიქცევი ოჯახურ კონტექსტში. ეხა ისე არ მინდა გამომწვიო, რომ ოჯახში დავდივარ და კი ვარ, ეგრე არ არის, მაგრამ შედარება რომ გავაკეთოთ რა, გაცილებით უფრო მიმღებლობის ხარისხი ყველაფრის მიმართ გაცილებით უფრო მაღალია გარე სამყაროში, ვიდრე ოჯახურ სამყაროში, რაც ერთის მხრივ უცნაურია, მაგრამ მეორე მხრივ ჩემთვის ახსნადია აბსოლუტურად რა. ის სამყარო ჩემთვის ბევრად უფრო მეტად მეხება და ბევრად უფრო მეტი ემოცია მოაქვს თითეულ მოვლენას რომელ სამყაროს გულისხმობ? ოჯახს გულისხმობ. ბევრად უფრო მეტი ემოცია მოაქვს და ბევრად უფრო მიჭირს იმ ემოციების მართვა დავარქვათ, მოდი რა. იქ ალბათობა რომ იქ ბევრად უფრო ხშირად წამიცდეს ემოციური ფეხი ძალიან დიდია. მაშინ როდესაც ეხა ისე არ მინდა გამომივიდეს, მაგრამ პრაქტიკულად თავს დავდებ, რომ პროფესიულ გარემოში ფეხი მე არ წამცდომია 1-10 წელია მაინც რა, თუ ოდესმე წამცდომია. კმაყოფილი ხარ შენი პროფესიული კარიერით? სადამდეც მოხვედი? ძალიან კმაყოფილი ვარ. ძალიან კმაყოფილი ვარ, იცი რა რითი ვარ კმაყოფილი? თელი გზა ძალიან ეხა ვიხმარ ბარბარისთვის, იმიტომ რომ მაგრამ ვიხმაროთ. ხო, ძალიან ფან იყო რა. ყველა გაგებით ძალიან ფან იყო. თან მრავალფეროვანი იყო რა არის ძალიან მრავალფეროვანი და
ძალიან სახალისო იყო რა. აი პრაქტიკულად ყველა ეტაპი ჩემი კარიერის, ესე ვთქვათ, იყო ძალიან სახალისო და რეალურად იყო ერთადერთი ეტაპი ჩემს კარიერაში, რომელიც იყო ძალიან მოსაწყენი, ოღონდ არასრულად რა, ანუ იმის ნახევარი, ესე ვთქვათ. თავიდან ისიც მაგარი სახალისო იყო კონკრეტულად რომ მოუყვეთ ადამიანებს? ძალიან სახალისო ხო იყო. რა არის შენი კარიერა? ჩემი კარიერა რა არის? ხო, საინტერესო დასმული კითხვა, არ ვიცი. ეხა მოდი ეს ვთქვათ, ამ წუთას მე ჩემ თავს აღვიქვამ და ჩემივე თავთან, ჩემ თავს ვაპოზიციონირებ, როგორც ლიდერის სიტყვა ამ შემთხვევაში ძალიან არ მინდა რომ გამოვიყენო, იმიტომ რომ ისეთი აქ, მაგრამ არა, კონტექსტუალურად მინდა, როგორც გამხსენდა ადამიანი, რომელიც პასუხისმგებლობას იღებს კომპანიაზე. აი ესე ჩემი ლიდერის განმარტება ჩემთვის ეგ არის რა, ანუ ყველაფერზე პასუხისმგებლობას ვიღებ, რაც ეხება ადამიანებთან ერთად საქმის კეთებას. ანუ ბიზნესში, ხო. ეგ არის, რაც მე ძალიან მიყვარს ადამიანებთან ერთად ხაზგასმით ერთად რაღაცეების კეთება და მიყვარს ძალიან, როდესაც ჩემი ხელის არ შეშლით ეს ადამიანები რაღაცას აკეთებენ ისეც, რომლითაც მეც ვხეირობ. ეგ მიყვარს ძალიან რა. და ძალიან მომწონს ჩემი როლი, როდესაც მაქვს ამის შესაძლებლობა, რომ გამოვავლინო ეს როლი, როდესაც ნაკლები ტვინის ბურღვით მეტი შედეგი იდება და ესეთი ვთქვათ, ბავშვური ამბიცია მაქვს, რომ დავამტკიცო რაღაცა ფორმით დავამტკიცო, რომ ნაკლები ტვინის ბურღვა უდრის უკეთეს შედეგს რა. შედეგს აი როგორც უყურებს სამყარო, მიღებული როგორც არის, რომ შედეგი არის ციფრები რა. ანუ აი მე გრმად მწამს და იმდონეზე მწამს, რომ მზათვარო ვიცვალო და ბოლომდე ვამტკიცო, რომ რაც უფრო ნაკლებია ტვინის ბურღვა ზემდგომის ეგოსგან, მით უფრო კარგი შედეგი იდება ორგანიზაციაში, ოღონდ ეს არ არის ერთ-ერთი წინაპირობა, ბევრი წინაპირობა ჭირდება კიდე ამას, მაგრამ იმ წინაპირობებს ერთწუთი თავი გავანებოთ რა. ანუ ეს მგონია, რომ არის უმნიშვნელოვანესი საკითხი, იმიტომ კი არ მოვიგონე მე, იმიტომ რომ ჩემ თავს ვაყენებ ყოველთვის იმ ადამიანების ადგილას, ვისაც ვეკონტაქტები რა. მე მაგრად არ მიყვარს, როცა ტვინს მივურღავ. ეხლა საერთოდ შემდეგ კითხვას დაგისვა, უნდა მოგიშველიო არგუმენტი, კვლევები აჩვენებს იმას, რომ თანამშრომლების დროის 60% იხარჯება არა საქმეზე, არამედ იდენტობის დაცვაზე, ეგოს დაცვაზე და შესაბამისად აკლდება საქმეს. ამიტომ ეს შენი მტკიცება არა მხოლოდ შენი მტკიცება ამას ბევრი კვლევაც უმყარებს ზურგს. გამახარეს იმას მოგიქრა, რომ სულ მაკლი არგუმენტები ხოლმე ამას როცა და არის მეორე, ოღონდ რა თქმა უნდა, იმ სხვა კომპონენტებსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აქ არის ლაპარაკი, როგორც ინგლისურად იტყვიან, all else being equal, ანუ ერთი და იგივე სიტუაციაში, ერთი და იგივე უნარებით და мотивაციით, სტრესული გარემო და არასტრესული გარემო და ძალიან საინტერესო არის ის, რომ სტრესის დროს ხო ვიცით რომ გამოიყოფა ეს ჰორმონი კორტიზოლი და დადგინდა რომ როდესაც ჯგუფში ერთ ადამიანს აქვს მაღალი კორტიზოლის რაოდენობა, ის გადაეცემა ჯგუფის სხვა წევრებს, ოღონდ მაშინ, როდესაც ის ადამიანი არის დომინანტის პოზიციაში იმ ჯგუფში. კონკრეტულად CEO-ებზე არ ჩატარებულა, გენერალურ დირექტორებზე, მაგრამ ჩანს ის, რომ როდესაც ჯგუფში არსებობს ლიდერი, მისი სტრესის რაოდენობა პირდაპირ მოქმედებს თანამშრომლების სტრესზე. სტრესი შესაბამისად იწვევს ძალიან ბევრ ისეთ ქმედებას, რომელიც შედეგზე ორიენტირებული არ არის და ამის კიდევ პირდაპირ მაგალითი არის ნეირომეცნიერებაში, რომ მაღალი კორტიზოლი რას ნიშნავს? გადარჩენის რეჟიმში მუშაობას, ხო? ამ დროს ორგანიზმის სხვა უბრალოდ ტვინის ის უბანი, რომელიც პასუხისმგებელია რაციონალურ აზროვნებაზე, დაგეგმარებაზე, მიზან სწრაფულობაზე, მიზან დასახულობაზე, უბრალოდ სუსტად მუშაობს, როცა მაღალია კორტიზოლი. ამიტომ მოგაშვერიებ ამას და აქედან მაქვს ეს კითხვა.
იგივე ფორმატში დავსვავ. გივიკო გიორგაძე რო შენი ბოსი იყოს. რა მოგეწონებოდა მაშინ? რანერი კითხვა პრაქტიკულად მაიძულებ თქვა ისეთ რაღაცები, რის თქმაც არ მიყვარს რა. ვთქვათ. თუ მართლა ასეთ ვთქვათ. არა, მოდი ეს თქვათ რა, მე როგორც ვიქცევი, მაგ კონტექსტში როგორც ვიქცევი, ანუ რაღაც ჭალებში ბოსის კონტექსტში როგორც ვიქცევი, მე ვიქცევი ანუ არაფერს არ ვაკეთებ ყოველთვის. ყოველთვის მაგ ჩავარდნები, ეგ ხაზგასმით მინდა ვთქვა, მაგრამ განწყობა ყოველთვის მაგ რომ მოვიქცე ზუსტად ისე, როგორც მინდა რომ მომექცენ მე. არასწორია, პირიქით ეგ ოქროს წესი, ეგ არ მიყვარს. ვერცხლის წესს ვიყენებ მე, ყოველთვის არასოდეს ვექცევი სხვას ისე, როგორც არ მინდა რომ მომექცენ მე. ამიტომ მე რო ჩემი უფროსი რო იყოს გივიკო და ესე იქცეოდეს როგორც მე მგონია რომ ვიქცევი, მე აპრიორი ვიქნებოდი ძალიან 7 და შესაბამისად შემოქმედებითობაზე ორიენტირებული იმ მარტივ მიზეზის გამო რომ ნაკლებად დასტრესილი ვიქნებოდი. ჩემი ვარაუდი ეგეთია და ზუსტად მაგიტო ვიქცევი ისე როგორც ვიქცევი. ხა მე რო საპირისპირო ამის მეგონოს, მაშინ ეგრე არ მოვიქცეოდი რა. მე რომ მეგონოს რომ სამხედრო დისციპლინა არის გზა წარმატების რა, ხაზგასმით არ გამოურიცხავ რომ იყოს ეგ გზა წარმატების. მაგრამ მე არ მგონია რომ ჩემი გზა ეგ არის. კარგი, მაშინ ამ კითხვის გაგრძელება არის შენ რა გირჩევნია? წარმოიდგინე იყავი და ხარ ახლა ხო იყავი კომპანიის გენერალური დირექტორი. ეხლაც ხარ ხელმძღვანელ პოზიციაზე. არა, ეხლა ვარ სამეთუყო საბჭოს წევრი. იყავი ბევრი წელი კომპანიის გენერალური დირექტორი. სხვათა შორის მაყურებელს ვეთქვი რომ ჩვენ ერთად გავიცანით, ჩვენ სამსახურში გავიცანით ერთმანეთი და ერთი და იგივე თანამდებობაზეც ნამუშევარი გვაქვს და ვიცი მისი თანამშრომლების განწყობა მისადმი, რომელიც არის, არ ვიცი, საოცრად პოზიტიური, დაუჯერებლად პოზიტიური და სწორედ ამას ეხება ჩემი შეკითხვა. წარმოიდგინე, რომ მორჩა შენი ეს ლიდერობის აღმასრულებლური კარიერა, ექსეკუტივ კარიერა. მორჩენილი ამ მომენტში. ამ მომენტში. და შენ რა გირჩევნია რო თქვან შენზე? შენმა ზემდგომებმა, არ ვიცი, დამფუძნებლები თუ აქციის ფასი თუ რომელიც არის, რომ ვახ რა შედეგები დადო და ყველა თანამშრომელი იყოს უკმაყოფილო დასტრესილი, თუ თქვა რომ მასთან ერთად საქმის კეთება სიამოვნებ და ესეთი არჩევანი რო დაგიდგეს. ძალიან მაგარი კითხვაა და ძალიან მაგარი, იმიტომ რომ ზაპასუხი მაქვს. არის ეგეთი წიგნი The Good Boss, Bad Boss რა და იმ წიგნში არის ჩემთვის იდეალური შეფასება მაგ კითხვაზე პასუხის და ეგ რო ნახე, ხო თქვი ფრაზები მიყვარს ხო და ეგ არის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი პროფესიული განმარტება. როგორ უნდა გაიგო, კარგი ლიდერი ხარ თუ ცუდი ლიდერი რა? თუ შენი ყოფილი თანამშრომელი კიდევ იმუშავებს შენთან ერთად, ოღონდ all else being equals დაუბრუნდები სეტერის პარიბუსის ამბავში, ანუ ფულს არ ვეხები, ყველაფერი რო იყოს თანაბარი და ორი კომპანიის არჩევანი აქვს რა. ერთთან მუშაობს შენ დაქვემდებარებაში, მეორეში არ მუშაობს შენ დაქვემდებარებაში. თუ კიდევ სიხარულით იმუშავებს შენთან ერთად და გააკეთებს შენთან ერთად საქმეს, ესე იგი შენი ლიდერული ფუნქცია სწორად შეასრულე. ეხლა შენ კითხვას რო სრულფასოვნად გავცე პასუხი, ციფრებში შედეგები რა აისახება თანამედროვე სამყაროში ფინანსურ კეთილდღეობაში რა. და მე რა თქმა უნდა ძალიან ხიბლავს პერსპექტივა ფინანსური კეთილდღეობის. და ამიტომ არ მინდა რომ სადღეგრძელო გამომივიდეს და ვთქვა რომ მე აუცილებლად ავარჩევდი თანამშრომლების ბედნიერებას არა სურვილს თანამშრომლების კიდევ ერთხელ ჩემთან ერთად გაეკეთებინათ საქმე, მაგის თქმა მე ძალიან გამიჭირდება, იმიტომ რომ მე თვითონ არ დაუჯერებ ჩემ თავს, მაგრამ ერთს ვიტყვი რომ ყველაფერს ვიზამ, ყველანაირად შევეცდებოდი, რომ ეს ორი რამ ყოფილიყოს ერთმანეთთან კავშირში. ანუ
ამ ჩემს ხედვას მოეტანოს ფინანსური შედეგები. იდეაში მაგას ვთილობდი, ნუ ავის ბოლო 8 წლის ბოლო არა, ნუ რაც არის 10 წლის განმავლობაში რა, რომ რაღაცნაირად და იმიტომ არა რომ ვიღაცაზე ვზრუნავ, აქვე მინდა რომ ძალიან ხაზგმას ვითქვა რა, იმიტომ რომ მე არ მევასება სხვა ვითარებაში მუშაობა რა. არ შეიძლება რომ ზრუნავთ ვიღაცასაც. სავსებით შეიძლება, მაგრამ მანდაც არ მინდა რომ ტყუილე გამომივიდეს რა. მე ძალიან ვთხილობ განცხადებები ვაკეთო რომ ვიღაცაზე ზრუნავ, იმიტომ რომ არ ვარ მე საკმაოდ ისეთი საკმაოდ საკუთარ თავზე ბევრის რა როგორ უნდა ვთქვა, საკუთარ თავზე საკმაოდ აღმატებული წარმოდგენა მაქვს, ესე ვიტყვი რა და ვერ ვიტყვი რომ ცხოვრობ იმისათვის რომ ვიღაცებს ვასიამოვნო. რა კავშირში აღმატებული წარმატება? ხო, არა იმის თქმა მინდა რომ არ აღვიქვამ ჩემ თავს როგორც კლასიკური გაგებით pleasers servants ოღონდ იცი რა გაგებით რო არის მომსახურე ანუ ხო servant leaders ოღონდ ლიდერი servant-ი უნდა იყოს ჩემი ესეც მაგრამ მე არ ვამბობ რომ ეს არის ჩემში ანუ მე არ ვამბობ რომ მე ამას ვაკეთებ იმიტომ რომ ის იყოს კარგად მე ამას ვაკეთებ ძალიან მარტივად იმიტომ რომ მე მჯერა რომ ის თუ იქნება კარგად მე ვიქნები კარგად შენ როგორ გონია აი ძალიან კეთილშობილი ადამიანები რომლებიც არიან რომლებიც ეძღვნებიან სხვას ისინი რისთვის აკეთებენ სხვაზე ზრუნვას არ ვიცი მე არ ვიცი მე რა არის შეთვის კეთილშობილება სხვაზე ზრუნვის სურვილი აი რომ დაფიქრდე როგორ გონია არ არის ჩემთვის ეგ კეთილშობილება მაინდა-მაინც აბა რა არის კეთილშობილება მაშინ პირველ რიგში კეთილშობილება არის როცა არ ექცები სხვას ისე როგორც არ გინდა რომ მოგიქცენ შენ ეგ არის ყველაზე გულწრფელი კეთილშობილება ჩემთვის რა ანუ ეგოისტური აქტია ისიც თალსახად მაგიტო არ მინდა რომ ისე გამომივიდეს რომ არა მე მაგის თქმა მინდოდა რომ მე არ მინდა ისე ვჟღერდე რომ მე აქ ვარ რაღაც დედა ტერეზა კორპორატიული გარემოზე საერთოდ არ ვარ მაგრად მაგრამ მე უბრალოდ ძალიან მარტივ რაღაცას ვამბობ ჩემ თავს ვეუბნები და ნახე ეგ რომ მუშაობს რა მე ვარ უკეთესად როდესაც ჩემს გარშემო ხალხი არის კარგად ძალიან ბანალური რაღაცაა რა მე ვარ ბევრად უკეთესად როდესაც ჩემს გარშემო ხალხი არის კარგად, ოღონდ ეს კარგად ყოფნა ვიღაცისთვის შეიძლება რაღაც ნიშნავდეს სხვადასხვა რაღაცას, მაგრამ ჩემთვის კარგად ყოფნა პირველ რიგში ნიშნავს, როდესაც არ ვარ ცუდად. აი, ქონია თუ არა ის მომენტი, როცა ბიზნეს შეხვედრაზე შედიხარ. საერთოდ ადამიანებს აქვთ ეს ჩვენი ტვინი ისე მოწყობილი, რომ პირველ რიგში ამჩნევს განსხვავებებს. ანუ თუ ოდნავ შენი მოტორიკა ისეთი არ არის, როგორც ჩვეულებრივი ადამიანის, იმავე წამს ტვინი ამას დააფიქსირებს. გქონია თუ არა ან უხერხულობა, ან დაძაბულობა, რომ სხვანაირად მიყურებენ, ან თანამშრომლები, ან ბიზნეს პარტნიორები. არა, ეგ პირიქით ისე გამომივა, მაგრამ ეგ პირიქით მაგ ცხოვრებაში არ მიცდია, რომ არ შეემჩნია ვინმეს რამე. ანუ აბსოლუტურად არასოდეს არ მიცდია, იმიტომ რომ იმ მომენტისათვის, როდესაც შესამჩნევი გახდა ჩემი მდგომარეობა, ეს უკვე მე ვიყავი, ანუ შეუძლებელი იყო მეცადა რომ მე აღარ ყოფილიყავი რა. მე შენ კითხვა იქნებოდა ჩემთვის აბსოლუტურად გასაგები, მიცდია თუ არა 23 წლის ასაკში, რომ რამე არ შეიმჩნიათ, მაგრამ მაშინ არც არაფერი არ მეტყობოდა, ვერ შეამჩნევდნენ, ხო ხვდები რა? ანუ ისო კარიერის და ამ შენი დიაგნოზის თემას რო დაუბრუნდე, არა გაქვს იმის განცდა, რომ უფრო მეც მიაღწევდი რომ არ ყოფილიყო ეს დიაგნოზი, ან პირიქით ნაკლებს მიაღწევდი. ნაკლებს ბევრად უფრო რეალისტური განცდა არის, ვიდრე მეც. არა, კარგია, კიდევ ერთხელ. ნაკლებს მიაღწევდი ბევრად უფრო რეალისტური დაშვება ჩემი გადასახადიდან, ვიდრე მეც. ანუ мотиваცია მოგცა? ჩემ და უნებურად мотиваცია მომცა რა, იყო პერიოდი ჩემ ცხოვრებაში, რომელიც მე შეიძლება გახსოვდეს, როდესაც მქონდა განცდა, რომ უნდა მომესწრო. კი, მახსოვს. ხო, უნდა მომესწრო. ეხა ეგ განცდა ეხა მაგალითად საერთოდ არ მქონდა. აი, რო აუხსნათ, ვინც არის ის, რას გულისხმობ? ხო, გულისხმობ, რომ ბევრი რაღაცის მიღწევა უნდა მომესწრო, სადამ მაშინაც ეგ იყო რა ქვია მაგას ლაიტმოტივი. არა, წითელი ხაზი თუ რა ქვია რა, მაშინაც ეგ იყო, რომ სავარძლამდე უნდა მომესწრო, სინამდვილეში რამე სხვას კი არ ვაპირებდი რა, უბრალოდ სავარძლამდე უნდა მომესწრო იყო თემა. ეხა ეგ განცდა საერთოდ არ გამაჩნია რა, და ნუ შეიძლება ამ სავარძლამდე უნდა მომესწრო განცდამ და ვთქვათ
ბევრმა სხვა გარემოება, ჩვეულებრივმა ადამიანურმა გარემოებამაც შეიძლება ცოტა მეტი мотиваცია კი არა, ცოტა მეტი წნეხი მომცა, მაგრამ მეორეს რო ვფიქრობ, არაფერი ხა არა ამ ქვეყნიური, მე არ გამიკეთებია არასოდეს რა, ძალიან ჩვეულებრივი, მოდი ვთქვა, ძალიან ჩვეულებრივი, კარგი თანამშრომელი ვიყავი, ძირითადად უმრავლეს შემთხვევაში და ეგ იყო და ეგ რა, იმის თქმა მინდა რომ არაფერი ისეთი მე არ გამიკეთებია, რომ სასაუბრო იყოს, არაბუნებრივი, ესე ვთქვათ, არაფერი მოკლედ ძალიან ბუნებრივი იყო ყველაფერი, რასაც ვაკეთებდი. მაგრამ მაგის თქმა მინდა რომ უფრო მეტად თუ რამე მომცა ეს წნეხის განცდა რა. ეხლა რასაც დრამატულად დავიწყე, ხო, ეს რომ ასეთი დიაგნოზით და ბალოგინიდან ადგომა და ალბათ როცა მაყურებელი უსმენს და მეც რო ესე გისმენ, ყველა შენს პასუხში, ყველა შენს დამოკიდებულებაში ჩანს ერთი ძალიან ჩემთვის დიდი სიბრძნე ცხოვრებისეული რა, ხო, რა ვიცი, ზოგს გაფანტული სკლეროზი გვაქვს, ზოგს ძმაგვი გვტება, ზოგს ალერგია აქვს, ზოგს შიში აქვს რაღაცის პათოლოგიური, რომელიც ხელს უშლის. ანუ ყველას გვაქვს ეს რაღაცა ცხოვრებისეული გამოწვევები და ყველანი ჩვენებურად ვუმკლავდებით ამ ყველაფერს და გივიკოს გამკლავების გზა, რომელიც ჩემთვის აღსაფრთოვანებელია, არის არ მინიჭება ძალიან დიდი მნიშვნელობის და სერიოზულობის ამ და სხვა გამოწვევებთანაც, ხო? ეს სწორე დასკვნა გამოვიტანე იმისგან, რასაც შენ ჩემი აზრით იდეალური დასკვნა გამოვიტანე სინამდვილეში, მართლა ეგ არის, რასაც ვცდილობ, ანუ კი ისე ხაზგასმით ვამბობ, რომ ვაკეთებ არა ვცდილობ, ხშირად გამომდის, ხანდახან არ გამომდის რა, ვცდილობ მაგას. შენი ცხოვრება ხო არის დასტური, რომ რეალურად გამოგდის, ყოფითად რა გამოგდის ყოველდღე არ არის შენი ცხოვრება განვი? ჯამში ალბათ გამომდის, ხო, მოდი ეს ვთქვა, ჯამში ალბათ გამომდის რა. ხშირად უთქვამთ ჩემთვის, რომ გაუფასურება ჩვევია. ჩვევია ნამდვილად, იმიტომ რომ მართლა არ ღირს ამდენი ბევრი რაღაცა, რაც გონია რომ ღირს. რა ღირს აბა? რა არის ის, რაც ამ ცხოვრებაში ღირს? არ ვიცი, ეხლა მე არ ვიცი შენ როგორ ამ წუთას შენ როგორ გზნობ თავს, მე არ ვიცი, ხო, არავინ არ იცის რა. მაგრამ მე გეტყვი მე როგორ გზნობ რა. აბსოლუტური სიმშვიდე მაქვს რა. აბსოლუტური სიმშვიდე მაქვს. ხო თითქოს ისეთი საუბარია, რაც შეიძლება არ იყოს კომფორტული, შეიძლება ხო მაგ აბსოლუტური სიმშვიდე ამ წუთას არაფერზე არ ვხდავ. კარგია, მადლობა, ანუ რისკმა მადლობა არასწორი პასუხი იყო. უბრალოდ არ ვხდავ არაფერზე. შეიძლება ეგ არის ცოტა ავადმყოფური დამოკიდებულება შფოთის მიმართ და ამას ვითავისებ, მაგრამ მართლა ესეთი ისტერიული დამოკიდებულება, მაგრამ ოღონდ არ მქონდე შფოთი რა. ოღონდ არ შფოთავდე რამეზე, სულ ერთია, ზოგჯერ სისულელეზე და სისულელეზე შფოთები სხვა შორის ამ ჩემი მდგომარეობის თამდევია ამ დიაგნოზთან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უცნაური წვრილმანი მიჩენ შფოთად, მაგალითად კიბე. ანუ რო ვიცი რომ სადღაც მივდივარ და არ ვიცი როგორი კიბე დამხვდება, ანუ მოაჯირის გარეშე, მაღალი, დაბალი, მეწყება შფოთი. ეხლა რა გინდა ქნა რა, სანამ არ მიხვალ ვერ გაიგებ რა, ანუ წარმოუდგენელია. შფოთავ და იმდენად საშინელი შეგრძნებაა ეს შფოთი და ეხლა ეს მოვიყვანე ისეთი მაგალითი, რომელიც მოყვანადი იყო ესე კამერების წინ, თორე მილიარდი უცნაური მაგალითს მოყვანა შემიძლია კიდე არა. ამიტომ შფოთი არის ჩემთვის ყველაზე კრიტიკული რაღაცა და რატო დავიწყე ამის მოყოლა, რომ არ ვიცი როგორ გზნობ, მაგრამ მე ეხა ვარ აბსოლუტურად შვიდად. და მე მგონია რომ ეს ღირს. სხვა რაღაცებიც ღირს კაცო, მაგრამ ხარი რა, წონა გააჩნია, ეს ღირს. ეხლა მეცი რა მესმინება,
აი სადაც რაღაცა ფორმით ეს დიაგნოზი იწვერება ფსიქიკაში არის აი ამ პატარ-პატარა ისეთი რაღაცეების კეთებასთან დაკავშირებული შფოთი, რომელსაც სხვა ადამიანები საერთოდ ყურადღებას არ აქცევენ. რომ რაღაცა ამითი დავიწყე ხო, რომ შეიძლება ხანდახან გამოწვევა იყოს ლოგინიდან ადგომა, ან ელემენტარული რუტინული რაღაცეების კეთება და შენი დღევანდელი დამოკიდებულება, ესე მესმინება, არის რომ ცხოვრებაში რისი მიღწევაც გონია, რომ ღირს შრომად, შინაგან შრომად, არის აი ამ სიმშვიდის მოპოვება. მე ეგრე მგონია. რა დაგეხმარებოდა, როგორ გონია იმის მოპოვებაშიც, რომ იმ პატარ-პატარა რაღაცეებზეც წავიდეს შფოთი. შენი აზრით რა არის ამ შფოთის წყარო? შფოთის წყარო არის არ ვიცი, შეიძლება მაგას ცოტა უფრო ისეთი ფსიქოანალიზი ჭირდებოდეს, ვიდრე ახლა მე ჩემინები დავასკვნე, მაგრამ იდეაში ხა მე ფორმულირებას ესე ვაძლევ, რომ მაგ შფოთის ძირითადი წყარო არის უსუსურობის განცდა. ანუ მათ შორის, კი ბატონო, მათ შორის, ანუ კიბე არის ჩემთვის უსუსურობის განცდა, იმიტომ რომ ვერავალ დავგორდები, ავგორდები, ხვდები რა. ბევრი რაღაც არის უსუსურობის განცდა, რომ ვერ ვშვები ვერაფერს, ანუ სრულიად დაკარგული მაქვს ყველანაირი კონტროლი, რაღაც კონტროლიც კიდაჟე არ ჭირდება მაგ სიტყვას, ანუ ყველანაირი გავლენა მაქვს დაკარგული კონკრეტულ კონტექსტებზე და ეტლი აიყო ძალიან კარგი, უცებ არ დამიკავშირებია, მაგრამ ძალიან საკაიფოდ ჩასმული რატო იცი ჩემთვის ყველაფერი დალაგებულია ამ ცხოვრებაში, გევიკოსთვის სანამდე არ მიდის ამ ერთ-ერთ რაღაცასთან, რომელიც გადასალახი აქვს. და ვიყო ეტლში. ხო, მე იგივე მარტივად ვერ აღვიქვა მაგას. არა, არასწორია, მარტივად აღვიქვა კიდევ ერთხელ მთელი ჩემი მენტალური ენერგია, მოდი ესე ვთქვათ, მთელი არასწორია, მაგრამ დიდი დოზა ჩემი მენტალური ენერგიის იხარჯება იმაზე, რომ დავინახო ჩემი ცხოვრება ამ ახალი შეზღუდვა. ისე ვაპარაკობ თითქოს აგერ არის, მაგრამ დაშვებას ვაკეთებ, რომ აგერ არის და ამ ახალი შეზღუდვით რა. და ვერ არ მომწონს რა, ლოგიკურია რატომ უნდა მოგწონდეს რა. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვფიქრობ, ვინტერესდები ნეტა როგორ იქნება ეს, ნეტა როგორ იქნება, რომ ეს ეტლი თავისთავად რამეს კი არ ვერჩი ამ ეტლს, მაგრამ ეს ეტლი ნიშნავს, რომ რაღაც კონკრეტული ფუნქციები გაქვს შეზღუდული, თორე ეტლი გადასარევია ჯდომაზე მეტად არ მიყვარს, თუ არ ვიარე, რა ჯობია მაშინ მაგას. მაგრამ ეტლი პრობლემაა, კაი რამეს გეტყვი, ხა ეტლი პრობლემა რატოა? ხელებს ვერ ხმარობ ისე, რომ ბორბლები ვატრიალო. ზუსტად, ხო და მაგაზე ვფიქრობ, როცა ვფიქრობ, რომ ესე ეტლი კი არა უბრალოდ, ეტლი რომელიც არის მართვადი, თანამედროვე და ასე შემდეგ რა. და ასე შემდეგ. ძალიან ეხლა მე მინდა ჩემთვის შენ კარგად ახსენი, რომ მაშინ როცა გავიგე დიაგნოზი, მეშორებოდა ეს შეზღუდვები, მაგრამ მაინც მთელი შენი დამოკიდებულება, რაც ეხლა აქ იკვეთება, არის ზუსტად ის, რომ ხო, 100-ია და რა ვქნა, დამემართა ეს გაფანტული სკლეროზი და გაფანტული არა. იყოს კაცო მე რამის არის სწორი და იმიტომ. ოკეი, მაშინ არის. ხო, მრავლობითი სკლეროზი და რაღაცნაირად მივიღეს, რომ რაღაცა ალბათობა იყო და მე ისიც მახსოვს ერთი პერიოდი გქონდა შენ, რომ კარგი რაღაცაც მოვიგეო რა ალბათობა იმისი რომ ოჯახში ბევრი რაღაცა ერთად მოხდესო, გახსოვს? ხონდო კი არა, სერიოზულად გონია რომ იგრი. ამას ცალკე მოგაყოლებ, მაგრამ აი ეს თემა მინდა რომ შევკრა. ერთის მხრივ ეს მოცემულობა ძალიან საღად მიიღე. მე ვარ ადამიანი, რომელსაც ეს აქვს, ამაში არაფერი განსაკუთრებული არ არის. და მე ამითი ვიცხოვრებ. ჩემთვის ეს დიაგნოზი და ის ეტლი ძალიან გავს ერთმანეთს. თან შენ ამბობ, რომ აი ამ გაფანტულმა მომცა რაღაცა ყოფითი ბენეფიტები, რომელიც არის მაგალითად ადულად უარისთქმა რაღაც სოციალურ სტანდარტებზე, რაღაცებზე. ეტლიც ზუსტად ამ შესაძლებლობას იძლევა. იძლევა იმას, რომ აღარ იშფოთებ რაღაც თემებზე, იმიტომ რომ შენ კიბე აღარ გექნება ასავლელი.
ეს რიდი იმისი რომ ვიღაცა უნდა დაგეხმაროს, კიდევ უფრო მეტ, მაგრამ ძალიან დიდი liberation-ის მოტანა შეუძლია ეტლს, რომ არა რაღაცა რომ არა გადაჯვაჭულობა ეტლის რაღაცა სხვა განცდასთან. რომ აი რაც შენახსენე რომ სანამდე ხოძე ვარ. ანუ ეტლი შენთვის ყოფითად შეიძლება პირიქით liberation-ი იყოს თუ ჩავთვლით რომ ეტლი არ ასოცირდება შენთვის რაღაცა უფრო ნეგატიურ მდგომარეობასთან, არ ვიცი, უსუსურობასთან, რასთან ასოცირდება ადამიანი რომელიც ზის ეტლში? ხოჩუს ადამიანი არა, ჩემი თავი. ადამიანებს ეგრე არ ვფიქრობ რა. ანუ ადამიანს რო ვხედავ ეტლში, არ მაგ განცდა რომ უსუსურია, მაგ განცდა რომ ნეტა რატოზის ერთი და მაგ განცდა რომ აბა რა უჭირს კონკრეტულად და მიწყებ ფიქრს იმაზე რომ ყოველდღიურობაში ეს რა პროცესია და ხა ბევრი ადამიანი ხო მინახავს კაცო ის ხო არა რაღაც ლეგენდარულ რამეს ხო არ ყვები არა სულ მეფიქრება რომ აი ნეტა ეხა ეს XY ადამიანი რომელიც ვიცი ნეტა აი ამ ცხოვრებისეულ საკითხს როგორ უმკლავდება ეჩის დომას კი არა სხვა ცხოვრებულსეულ საკითხს რა როგორ უმკლავდება აი ამ პირობებში და ასე შემდეგ ხო და კი შეიძლება რაღაც სხვა არის მაგრამ მე ჯერჯერობით მაგას ვერ ვხედავ რატო უღმავდები ამ ეტლის საკითხს იმიტომ რომ შფოთთან გამკლავების ერთ-ერთი ყველაზე შფოთი ხო რას ნიშნავს შფოთი არ არის დამდგარ რეალობასთან შეგუება დამდგარი იყო ეს გაფანტული სკლეროზი დამდგარ რეალობასთან შეგუება გაცილებით უფრო ადვილი რამეა ყველაზე რთული არის რაღაცა სცენართან შეგუება, რომელიც ძალიან გინდა რომ არ დადგეს. მაგალითად, თუ მაქვს პათოლოგიური შიში ობობის, ყველაფერს ვაკეთებ რომ ობობა არ შემხვდეს. ყველაზე ეფექტური გზა რაც ფსიქოლოგიას მოუგონია შფოთთან გამკლავების არის დადგეს. ამიტომ ვუტრიალებ აი ამ ეტლის ამბავს, რომ სადღაც სანამდე ფიზიკურად დადგება. ამის აუცილებლობა შეიძლება საერთოდ არ დადგეს, ხო? და ძალიან ბევრი წელი არ დადგეს, ან როცა ტვინი შეგუება იმას რომ დადგეს. ხო და მან ძალიან ბევრი ისეთი შფოთი, რომელსაც ეხლა რეგულირება ჭირდება, შეიძლება გაქრეს. შენ როგორ გონი? აი მანდوار მაგის თქმა მინდოდა და შენ კარგად ჩამოვაყალიბე იდეაში მაგ სავარჯიშოს გავდივარ ყოველდღიურად არ ვიცი შეიძლება ყოველდღიურად აზე არ ვარ მაგრამ ნუ რაღაცა პერიოდულობით და სიხშირით როდესაც ეგ აზრი მომდის თავში რომ კონკრეტულად დადგა ეგ მოცემულობა კონკრეტულად აი ეს პროცესი როგორ შემეცვლება ნუ აი ავიც ძალიან ბანალურ რაღაცას ვიტყვი რა აი ამ სტუდიაში მაგალითად ვერ ამოვალ ჩაწერაზე მაგრამ მოვაწყობთ იმ სტუდიას, სადაც ზუსტად, მაგას ვამბობ რა, ანუ ესე რო ჩამოუყვე რა, ჩემ ყოველდღიურობას რო ჩამოუყვე და რომ მიუყენო ამ ყველაფერს ეტლი. ვერ მივალ ამას ვერ ვიზამ, მაგრამ ნუ მოგვიწევს ამის შესვლა. კაი, ოკეი, ეს გადავწყვიტეთ ასე თუ ისე, გავიგეთ, კი ბატონო, მოსულა. ეხა ამ მეორე საკითხი რაღაცა. ეტლი რა შვება მანდ, ნუ აი ესე იზამ მაშინ. კაი, ეხა ეს და ესე უნდა ჩამოყვები ხოლმე ყველა პროცესს გავივლი. და ქიმიკოსულად რომ მიუდგეთ და რას მოგცემს ეტლი? სხვა შორის ეგ ჯერჯერობით კი ვერ მოვიფიქრე სხვა შორის. ძალიან უცნაურია, მაგრამ ძალიან სწორი რამე მითხარი, იმიტომ რომ სტანდარტული მიდგომა ჩემი ეგ იქნებოდა ყველა სხვა შემთხვევაში, მაგრამ ჯერ ვერ მოვიფიქრე რას მოვცემს რა. მე ბევრი რამე მახსენდა. ხო, მე რაღაცა არ მომდის თავში. არამც თუ ეტლი მაგალითად ახლა ჩვენი საერთო მეგობრის ამბავი მინდა გავიხსენო, როდესაც ახლავს შფოთი მომავალს, შენ როგორ კარგათაც არ უნდა მართავდე, ის არის მაინც ენერგიის წამთმე. კი. ჩვენ მეგობარს ყავდა შვილი, რომელიც ძალიან ავათი იყო და მთელი ეს წლები იყო იმასთან შეგუება, რომ ეს დღე დადგება და ასე იცი რომ დიდი ალბათობა დადგეს, ხო? მაგრამ ყველაფერს აკეთებ რომ არ დადგეს აი ის დღე, როდესაც ეს ბავშვი აღარ იქნება ცოცხალი. მაგრამ ყველაზე დიდი ძალა მოაქვს უბრალოდ იმას, რომ უკვე წარმოიდგენ რომ დადგა და ამ დროს ის შფოთის ხარისხი, იმიტომ რომ შფოთი ხო კიდევ ერთხელ დამდგარზე არ გაქვს, შფოთი გაქვს, იმიტომ რომ
გაქვს ძალიან დიდი სურვილი, რომ ეს არ მოხდეს და გგონია, რომ არსებობს რაღაცა რითიც შეგიძლია ეს აირიდო თავიდან. ახლა ჩვენ რაზეც ვსაუბრობდეთ, მაინდა-მაინც შენ ხელში ახლა ეს წამალი რომ გამოიგონო არ დავლებო ხო არ იქნება, ხო? და რაც მგონია რომ მოგცემს ზუსტად იმას, რომ ისეთი ყოფითი რაღაცეები, რომელიც ეხლა ჯერ კიდევ მენტალურ ძალის ხმევის ხარჯვასთან არის დაკავშირებული, აი ხა იქ წავიდე თუ არა, იქ მაღალი კიბე იქნება თუ არა, იქ ესე გავლი თუ არა, აი ყველაფერი სრულად მოშორდება, რაც ავტომატურად ნიშნავს, რომ ტვინს გაცილებით მეტი ენერგია გამოუთავისუფლდება. და ასეთი ინტელექტის, ასეთი მე ვიტყოდი კრეატიულობისაც, ანუ შემოქმედებითობის ინტელექტუალურ კუთხით ბიზნესში. შენმა გონებამ შეიძლება ისეთი რაღაცის კეთება დაიწყოს. ანუ მე ძალიან ბევრ კარგ ამბავს ვხედავ ამაში. ახლა მე რას ვხედავ არ აქვს მნიშვნელობა შენ როგორ აღიქვავე გამთავარ. ეგ მესმის, ანუ პოზიტიური, მოდი ცოტა ხანი ეტლ შევეშვათ რა. პოზიტიური, ანუ სხვა კუთხით ვამბობ, დისკომფორტის პონჩი არა, ვამბობ რაც ისე მოვიდა რომ თითქოს მაგ თემაზე ვსაუბრობ აუცილებლად, მაგრამ ანუ ნებისმიერ პოზიტიური კუთხით დიაგნოზის გამოყენება მე ძალიან მომწონს და ძალიან მომხრევა რა. ძალიან მერკანტილური პოზიტიური კუთხითაც კი რა. და ვხედავ ბენეფიტებს ეგეთებს. არ უარყოფ და იგივე ეხება მათ შორის ეტლსაც რა. თუმცა ეხა ამ მომენტში ვარ იმ განწყობაზე, რომ ეს ბენეფიტები რამდენად წონის იმ დისკომფორტებს, რაც მოაქვს. დაუშვათ არ წონის. ხო, არა, მე იმის გამომდინარე, რომ შეიძლება საბოლოო ჯამში, მოდი ვთქვა, საბოლოო ჯამში რატომ მომდის ეს რუსული ისენი თავში რა. საბოლოო ჯამში ამ წყალქვეშანავიდან ხო ვერ გავიქცევი რა, საბოლოო ჯამში დადგება რა, რაც დადგება და ნახავთ რა წონის თუ არ წონის, მაგრამ ნუ მე გონებ დღეს ფიქრები რა მიმართულებებით მოძრაობენ რა, ჩემ და უნებურად აბსოლუტურად რა. ერთი კითხვა სანამ ბოლო კითხვამდე მივალთ. ანუ ბოლოს წინა. ხო. ბოლოს როდის იტირე? მოიცა, კაი რამე თქვი. მეცრემლება მე ძალიან მარტივად ისეთ საკითხებზე, როგორიც არის აი ხო გაქვს ნანახი საქართველოს ბანკის გაკეთებული კლიპი საქართველოს ნაკრების ევროპის ჩემპიონატზე გასვლასთან დაკავშირებული. შანსი არ არის არ კონდეს ნანახი. კოფი არის ჩემი, მარტო კოფი ამ კლიპის ჩემი ეს არის უბრალოდ რა ვიცი ოსკარის ღირსი, არ ვიცი კოფიში ოსკარი. ყველა ჯერზე, როდესაც მე მაგ კლიპს უყურებ და არც ერთხელ, როდესაც სოციალურ ქსელში ამომივარდება ეგ კლიპი, მე არ ვმაზავ მაგის ყურებას. ყველა ჯერზე მეტირება ხვდები, არ მექვითინება, მაგრამ ყველა ჯერზე თვალები მიცრემლიანდება, მისყლიანდება და ასე შემდეგ. იმის გამომდინარე, რომ ეგ დონეზე მეტირება ძალიან ხშირად, ძალიან ბევრ რაღაცაზე და ძირითადად არის ფილმი და ესეთი. კი, ძირითადად ესეთი ბრავადულ რაღაცეებზე რა. რაც შეეხება ქვითინი ტირილი, თუ მაგას გულისხმობ, არ მიტირია. როგორც მინიმუმ არ მიტირია 26 წელია. მინიმუმ, იმიტომ რომ ზუსტად მახსოვს რომ ამ პერიოდში არ მიტირია, შეიძლება ცოტა უფრო მეტი. ანუ ეს ზუსტად ვიცი რომ არ მიტირია ეგეთი ფორმით. და არა იმიტომ რომ ვიკავებ თავს, არა იმიტომ რომ რაღაც მიწყდება. ესეთი მძაფრი ემოცია არ გიგორცუნია ქვია ამას, რომ გეტირა? აი ბრაზი, სიმწარე, აგრესია, მრისხანება ბოლოს როდის გქონდა? ბრაზი ძალიან ხშირად მაქვს, ეგ თავცაღად შემიძლია ვთქვა. მრისხანება, აგრესია თითქმის არასოდეს არ მაქვს, იმიტომ რომ მაგამდე ვერ მივდივარ ხოლმე, მაგამდე რა ქვია, მაგ ეტაპამდე ვერ მივდივარ ხოლმე. მრისხანება და აგრესია არა, ვერ მივდივარ. კიდე რაღაცა მკითხე, რა იყო? აი სიმწრის განცდა. აი არ ვიცი რა განცდა. კარგი და
გარდა ევროპის ჩემპიონატისა, რომელიც ძალიან სპეციფიური თემა არის, ეხლა უბრალოდ არ მაქვს დრო, რომ კარგად ახსნა რა ხდება ამ სპორტში გამარჯვების დროს, იმიტომ რომ სპორტს ძალიან საინტერესო ნეირობიოლოგია აქვს ტვინში და მიკუთვნებულობას, მაგრამ ამის გარდა ძალიან დიდი სიხარული როდის იგრძელი. ასეთი მძაფრი სიხარული ზირთად ეგეთი რაღაცეებისგან, ანუ მოდი ვთქვა, ძალიან დიდ სიხარულს ვიგზენი ძალიან დიდი სიხარული ვიგზენი, გრძნობ უბრალოდ პერმანენტულად ჩემი შვილების ცხოვრების წესიდან, ესე რომ ვთქვა რა, აი ხა ეს სიხარული თუ სიამაყე? არა, სიამაყეს არ ვაღიარებ მე, იმიტომ რომ ჩემი გაკეთებული არ არის ის, რასაც ეგენი აკეთებენ, მე არ შემიძლია ვიამაყოს სხვისი გაკეთებულით, მე შემიძლია გამიხარდეს იმათი გაკეთებული. იმათმა უნდა იამაყონ თვითონ თავიანთი თავებით რა. სიხარული ამიტომ ესე ძალიან ძაფრი სიხარული ვიგზენი, მაგალითად კატოს სკოლაში ჩაბარების შემდეგ თუ რაც ქვია მაგას რა, გადავიდა სკოლაში მოეწყო, ძალიან დიდი სიხარული, იმიტომ რომ ძალიან გამიხარდა რომ ეს ამ მიზანს მისი მიზანი კი არ იყო ეგ, მაგრამ ამ მიზანს რომ მიაღწია. ძალიან გაგიხარდა რომ მან შენს მიზანს მიაღწია. ჩემი მიზანიც კი არ იყო, მაგრამ აი ხო, გამიხარდა რომ ეს ხო, ეხა მიხარია ის რომ თვითონ ძალიან კმაყოფილია, მისი მიზანი რო არ იყო და მაინც რომ მიაღწია იმ ფაქტით. ხო, ეგეთ რაღაცებს ძალიან მიხარია, მაგრამ აი აი გიჟური სიხარული თუ გულისხმობ ემოციურად გიჟური სიხარული ჩემთან ძირითადად აი აღტკინება, აღტაცება, ცნობის მოყვარეობა. აუ, აღტკინება, აღტაცება ყველაფერზე მიმართება ამ ქვეყანაზე. აი საერთოდ. აი კიდე რა, აი რაღაც სრულ სიგიჟეებზე რა მიმართება მაგალითად. აი ეხა რა პროცესშიც ვართ, აი ეხა კი არა, ანუ მე და ჩემი ძმა ბაბლჰედები რა პროცესშიც ვართ, გულისხმობს ძალიან ხშირად, უფრო ხშირად ვიდრე ნორმალურად ვიზამდი, უბრალოდ წიგნის კითხვას. ესე იგი, რა ისევ ხტაცდები ხოლმე რაღაცა, აი ეგრევე მემართება დედა ეს რა წავიკითხე და თითქოს გონია რომ გავიგე სამყაროს ყველაფერი რა, აი ეგ წიგნები არის რა. აი ხტაცდები ძალიან ადვილად. ძალიან ადვილად ეგეთ რაღაცეებს. უბრალოდ ის არის რა, ხტაცდები. ეხლა შენ რასაც ამბობ, ჩემი ეს კითხვები იყო მიმართული იმის დასადგენად, აი ამ ნეგატიური ემოციების დაწევას, შენც ახსენე ხო მანამდე. ესეთი მეტაფორა მიყვარს, რომ წარმოიდგინე რაღაცა მუსიკას უსმენ, რომელიც საშინლად არ მოგწონს. ჩემთვის რუსული შანსონები. თორე ჩაუწევ ამ მუსიკას, რომ ჩაუწევ ნეგატიურ ემოციებს, კარგი სიმღერაც რო დაიწყოს რადიოში, შენი ისიც არ გესმის, მაგრამ ეხლა რო გეკითხები შენი body language-ი ქართულად ხო სხეულის მოძრაობა, თვალები, ყველაფერი ცხადყოფს იმას, რომ აღტაცება, აღტკინება შეგიძლია, სიხარული შეგიძლია, მაგრამ იმათ იმ ნეგატიურ ემოციებს არ გძნობ ასე მძაფრად. იმიტომ რომ ჩემი დღევანდელი საუბრის მთავარი იდეა იყო ეს გამეგო, შენ ემოციებს გაურბი ხარ თუ უბრალოდ ისეთი ემოციური შინაგანი სამყარო მოგეწყო, ისე გადაიგლაგე რაღაცეები, რომ შენ ფილტრავ და რაღაცა ფუჭი ნეგატიური ემოციების ხარჯვაში ბევრ დროს არ ატარებ და ახლა მე ასე მეჩვენება რომ ეს ასეა და არ არის რომ ორივეს დაუწიე. მე მინდა დავიჯერო რომ ასეა როგორც ეხა შენ და შენ ასე გრძნობ ეგ ამ მე მაგესო მე იცი რა სულ მაგის ახსნას ვცდილობ ხოლმე რომ კაცო წინს ბრაზდები მიზღდება მიხარია მაგრამ აი ეს ყველაფერზე სალუტები ანუ სალუტებში გულისხმობ სიმძაფრე და ფსიფერადე ნუ არ მაქვს რა იმიტომ რომ ვის აქვს არ ვიცი ხო და არ ვიცი მაგას როცა მეუბნები არ ვიცი აქ ზოგს არა ზოგი უფრო ექსპრესიული მოდი ეს თქვა ზოგი უფრო ექსპრესიულია ზოგი ნაკლებად ექსპრესიულია რა მე შეიძლება არ ვარ ძალიან ექსპრესიული მაგრამ შიგნიდან რა ხდება ეს არის მაგის ხმამდე გარეგანად არ ვარ მაგრამ შიგნიდან შინაგანად არის რაღაცები რაც ძალიან წინს ძალიან მაბრაზებს ძალიან მიტეხავს ესე ვიტყოდი, რაც ძალიან მიხარია, რაც ძალიან מחარებს, ძალიან გულს მიჩუქებს ასე შემდეგ. მაგრამ როგორ წესი, იცი რა,
ცოტა არის ეგეთი რაღაცა. აი მან ერთ-ერთი ეგაა, რომ ცოტა სინამდვილეში ეგეთი რაღაცა რა. ყველასთვის ასე არ არის ამასაკში. მე გონია რომ მე არაფერს ახალს არ ვამბობ, მაგრამ რა ვიცი, მაინც ვამბობ რომ მე ეგეთი ვარ. და მივედით ბოლო კითხვამდე და აქ პაუზაც აიღე და ფიქრდი, იმიტომ რომ ესეთი ტრადიცია მინდა რომ დავნერგო ამ პოდკასტში, რომ ყველას ვეკითხები ესეთ რამეს, რომ არ უსურვებ არავის, მაგრამ რომ წარმოიდგინო, რომ ეს იყოს ბოლო ვიდეო ჩანაწერი შენ ცხოვრებაში. რას დაუტოვებდი იმ ადამიანებს, რას ეტყოდი, ვინც აგრძელებს ცხოვრებას შენ შემდეგ? ძალიან კარგი კითხვაა რა. ძალიან. ერთი ეს რომ იყოს ბოლო ვიდეო ჩანაწერი, ერთი გატეხავდა რომ შემდეგ პოდკასტს ვერ ჩავწერდით ბაბლჰედები, ეგ ერთი. მაგრამ მეორე იმას ვიტყოდი რომ ისეთი კაი საუბარი გამოგვივიდა, რომ ჩემ და უნებურად, იმიტომ რომ მე ხო არ ვიცოდი რომ მაგას ვკითხავდი, ჩემ და უნებურად გაცილებით იმაზე მეტი ვთქვი, ვიდრე ასე მომაფიქრდებოდა რომ მე თქვა რა. ამიტომ მაგდაშვებითაც რომ ეს ბოლო ჩანაწერია, მადლობა დიდი, ძალიან ბევრი რამე ვთქვი, რაც მინდოდა რომ გამეზიარებინა რა. და ისე მე ხო ვთქვი რომ ძალიან მიყვარს ფრაზები თქო და ასე შემდეგ რა და ბევრი ფრაზად თორე ბევრი იდეა, უბრალოდ იქნება იდეა გამოხატული ფრაზად, ესე უფრო ვიტყოდი. რომელიც ამ ბოლო დროს რა, აი სულ რამოდენიმე ხნის წინ მოვისმინე, ძალიან მომეწონა. და დაუტოვებდი მაგ იდეაში, მაგ სიმშვიდისთვის ძალიან მაგარი რაღაცა. ცხოვრებაში შეიძლება შეგიძლია კონდეს ნებისმიერი რამ, მაგრამ არ შეგიძლია კონდეს ყველაფერი ერთად. აი მაგის გააზრებას მოაქვს სიმშვიდის პიკი. არ ვიცი, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო საუბარი გამოვიდა და მე განგებ რაღაცნაირად დრამატულად ვცდილობდი აი ამ დიაგნოზის გარშემო მეტრიალა, მიუხედავად იმისა, რომ საერთოდ დიაგნოზი საერთოდ ძალიან იშვიათად განსაზღვრავს ხოლმე ადამიანს სინამდვილეში. ამის ესეთი დასტური არის და ძალიან რელევანტური დასტური არის, აკვირდებოდნენ ადამიანებს, რომლებმაც მოიგეს ლატარია. და აკვირდებოდნენ ადამიანებს, რომლებიც ჩასხდნენ ეტლში. ხო. ეს აქამდე როგორ დამოვიწყდა რომ მეთქვა. მათი შინაგანი ბედნიერების და კარგად ყოფნის ხარისხი ერთი წლის შემდეგ ლატარიის მოგებულების ზუსტად იმავეს უბრუნდებოდა, რაც იყო. ერთი ერთში იგივე იყო იმ ადამიანების, რომელსაც მოუვიდათ რაღაცა უბედური შემთხვევა და შეეზღუდათ მობილობა და ჩასხდნენ ეტლში. ერთი წლის შემდეგ ის ერთი წელი არის ეს ადაპტაციის პერიოდი, მათი შინაგანი სამყაროს პოზიტიურად აღქმის უნარი ზუსტად იქვე ბრუნდებოდა. ასე რომ მე მჯერა რომ რაც არ უნდა იყოს შენს ცხოვრებაში, გიცნობ ძალიან პატარაობიდან ხო 21 წლიდან ეს განწყობა ზუსტად ისევე იქნება შენარჩუნებული. გინდა მოხდეს ეს, გინდა არ მოხდეს. ძალიან დიდი მადლობა ამ განწყობისთვის. მადლობა შენ. მინდა რომ ბევრმა ისწავლოს შენგან, რომ ცხოვრებას არ განსაზღვრავს არც დიაგნოზი, არც წარმატება. ეს არის, სხვათა შორის მე მგონი თავად არის ამ სიტყვის ავტორი, ტვინწყობა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე დიაგნოზი, ცხოვრებისეული ფაქტორები და ის თუ რა ხდება გარეთ. მადლობა შენი ტვინწყობისთვის. ძალიან დიდი მადლობა შენ, მართლა ძალიან გემრიელი და გულიანი საუბრისთვის, როგორც გჩვევია ჩვენ ამდენი წლის განმავლობაში. შემდეგ სპინავთ.